დილა მშვიდობისა, უკვე ტრადიციულად ვიწყებთ დღეს საქმიანად. ყველას მოგესალმებით, 6 თებერვალია და ბიზნეს მედია საქართველოს საინტერესო სიახლეებს არ მოგაკლებთ. მთელი დღის განმავლობაში, მაშასე 2018 წლის განმავლობაში პარლამენტმა 705 ახალი კანონი მიიღო. ანგარიში რიცხვებში სტატისტიკა პარლამენტის თავმჯდომარემ საკანონმდებლო ორგანოს წინაშე გუშინ წარადგინა, მათგან 294 პარლამენტის მიერ იყო ინიცირებული, დანარჩენი კი მთავრობის და სხვა სუბიექტების მიერ გახდა წარდგენილი უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში. კობახიძის მტკიცებით, ყველა კანონი 705-ვე, კაცო, ხალხზე ზრუნვით და ალბათ ფიქრითაც დაამტკიცეს. Freedom House-ის თავისუფლების ინდექსში საქართველოს ქულა გაუარესდა. ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე სურსათის ეტიკეტირების შესახებ ახალ რეგულაციებზე ბიზნესის პრეტენზიას იზიარებს. ირაკლი ლექვინაძემ პოზიცია გუშინდელი შეხვედრის შემდეგ კიდევ ერთხელ დააფიქსირა, რომლის დროსაც მომხმარებლებისთვის სურსათის შესახებ ინფორმაციის მიწოდების თაობაზე ახალი რეგლამენტის მოსალოდნელი შედეგებისა და გამოწვეული პრობლემების გადაჭრის გზებზე მსჯელობდნენ. ამასობაში საპარტნიორო ფონდის კუთვნილი საავადმყოფოები ზარალზე მუშაობენ. შპს კლინიკების მართვის კომპანია, ესეთი რამ არსებობს, აი ამ კომპანიის მეშვეობით ფონდი სამ საავადმყოფოს, ბავშვთა ინფექციურს, რესპუბლიკურს და ონკოლოგიის ეროვნულ ცენტრს მართავს და ეს ჯამურად ზარალიანია ჩვენი ქვეყნისთვის მართვაც და შედეგებიც. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით 2019 წლის იანვარში საქართველოს აეროპორტები ჯამში 325,000 მგზავრს მოემსახურა, რაც 25%-ით აღემატება წინა წლის ანალოგიურ პერიოდს. მზის პანელების მწარმოებელ საწარმოში კი ჯამში 8 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება. ინტერნეტ ოპერატორებს შესაძლოა ახალი შეზღუდვებიც დაუწესდეთ, ახალი ვალდებულებების შემოტანას უსაფრთხო ინტერნეტის უზრუნველყოფის საჭიროებით ხსნიან. უსაფრთხო ინტერნეტის სტრატეგიაზე მთავრობა უკვე მუშაობს, რომელიც საკანონმდებლო ცვლილებებს გაითვალისწინებს და ბოლოს 706 ხალხზე მზრუნველი კანონიც გვექნება. მეტროსადგურ წერეთლის ესკალატორების ტექნიკური ხარვეზის გამო სადგური დროებით ვერ მოემსახურება გზავრებს. საბურთალოს ხაზზე სხვა სადგურებში მუშაობა კი ჩვეულ რეჟიმში გრძელდება. მატარებლები დროებით არ გაჩერდება აღნიშნულ სადგურზე. ინფორმაციას მუნიციპალიტეტი ავრცელებს. ყურადღებით დააკვირდით ამ ინფორმაციებს, რომ სწორად დაგეგმოთ თქვენი დღე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, დილა მშვიდობისა, ყველაზე საქმიანებს და ბარაქიანებს საქართველოში. აი ესეთი ამბავი გვაქვს ამხანაგებო, ასე რომ სმენა, სწორდით. არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ელემენტს ხაჭაპურის ტრადიცია საქართველოში არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მატარებელი გახდა. მიენიჭოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი ხაჭაპურის ტრადიცია საქართველოში როგორც კულტურული მემკვიდრეობის ელემენტი. ზუსტად აი ესეთი ჩანაწერი არის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორის ბრძანებაში. მანამდე სხვათაშორის ეს თავად ხაჭაპურმაც მიიღო, მაგან მომიღო მე პირადად ბოლო და ბევრმა სხვა დასაფასებელმა ინგრედიენტმა ბოლო მოღებას არ გულისხმობ, ამ შემთხვევაში აღიარებას გულისხმობ ინგრედიენტების თუ კულინარიის. ზოგადად მედიით ამ თემის ცალსახად უფრო მეტად გაშლა საჭირო, რადგან აი ამ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს ესე რომ ვარიგებთ წინ და უკან, რასაც მე პირადად მგონია, რომ მალე ბედნიერების ძეგლიც მიიღებს, რომელიც სამედიცინო უნივერსიტეტის ეზოში ამაყად განთავსდა. იმედია მანამდე გავერკვევით რა ტიპის ბედნიერებასთან და თემასთან გვაქვს საქმე, ამას ყველაფერს ასე რომ ვანიჭებ სხვადასხვა სტატუსებს. მოდი მცირედით გავყვეთ სამედიცინო თემატიკა, სადაც უნივერსიტეტი ვახსენეთ. მაშინ როცა ეს საქართველოს კომერციული სამედიცინო
ბაზრის ლიდერებს ეხება. ნიკოლოზ გამყრელიძე სამედიცინო კორპორაცია ევექსის გენერალური დირექტორის პოსტი დატოვა. გამყრელიძე უმსხვილესი კლინიკების ქსელის კურატორობას კორპორაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის პოზიციიდან გააგრძელებს. მან ეს პოსტი ირაკლი გილაურისგან მიიღო. მის წასვლამდე ევექსში მასშტაბური რეორგანიზაცია განხორციელდა. 2018 წლის 1 ნოემბრიდან დაწყებული ცვლილებების შედეგად ევექსს შეერწყა მასთან აფილირებული კლინიკები. რეორგანიზებულ კომპანიას კი უკვე 2 თანაბარ უფლებიანი დირექტორი გიორგი მინდიაშვილი და კიდევ ერთი სეხნია გიორგი გორდაძე მართავენ. ევექსის 100% საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს ეკუთვნის, რომელიც თავის მხრივ ლონდონის საფონდო ბირჟაზეა დაფიქსირებული დალისტული და კომპანიის საწესდებო კაპიტალი თითქმის 70 მილიონი ლარია. ასევე კიდევ ერთი ამბავი, რაც მინდა გაგიზიაროთ დილიდან გახლავთ ის, რომ საქართველოს უმდიდრესი მოქალაქისა და ქართული ოცნების თავმჯდომარის სარჩელის განხილვაზე არასაკრთულოს სინგაპურის სასამართლომ თქვა ვარი. ბიძინა ივანიშვილი კრედიტ სუისის მიერ ფულის ფლანგვის საქმეზე შვეიცარიაში, სინგაპურში, ახალ ზელანდიასა და ბერმუდის კუნძულებზე დაობს. სინგაპურის უმაღლესი სასამართლოს მოსამართლემ ვალერი თინმა მიუთითა, რომ საქმის შინაარსიდან გამომდინარე დავის გაგრძელება რელევანტური არა სინგაპურის, არამედ შვეიცარიის იურისდიქციაშია, რადგან მოსარჩელი მხარის მიერ წარმოდგენილი ფაქტები წარმოადგენს მხოლოდ დამოკიდებულ გარემოებებს იმ ძირითადი საქმისა, რომელიც შვეიცარიაში მიმდინარეობს. კრედიტ სუისის დეპოზიტარებისთვის 140 მილიონი დოლარის ზარალის მიყენებაში მხილებულმა პირადმა ბანკირმა, აქ საუბარია პატრიკ ლესკადრონზე, საპატიმრო ჟენევის სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილების შედეგად 2018 წლის ნოემბერში დატოვა. 2018 წელს კი ლესკადრონს 5 წლიანი პატიმრობა მიესაჯა, თუმცა დროის მნიშვნელოვანი ნაწილი მას უკვე წინასწარ პატიმრობაში ჰქონდა გატარებული, რადგან შვეიცარიელმა სამართალდამცავებმა ის ჯერ კიდევ 2016 წელს დააკავეს. კრედიტ სუისის განცხადებით ლესკადრონმა აღმოსავლეთ ევროპელი კლიენტების სახსრები მიითვიზა ისე, რომ ამის შესახებ ბანკშიც არავინ იცოდა, თუმცა ივანიშვილისა და სხვა დაზარალებულების ადვოკატების მტკიცებით ისინი ამტკიცებენ, რომ ბანკმაც უნდა აიღოს შესაბამისი პასუხისმგებლობა. მათ შორის არ გამორიცხავენ, რომ ეს პასუხისმგებლობა იყოს სისხლის სამართლებრივი ლესკადრონის თაღლითობისთვის და სწორედ ამიტომ ბიძინა ივანიშვილმა საქმეზე თავის დროზე ერთადერთი კომენტარი გააკეთა და ისიც იყო 2016 წლის 14 ივნისს. მაშინ ბიძინა ივანიშვილი ამბობდა, რომ თუ ყველაფერზე ისაუბრებდა, მას კრედიტ სუისისთვის სერიოზული ზიანის მიყენება შეეძლო. ციტირებ მას, მე არ ვთვლი, რომ ის ფული მე დავკარგე, ის დაკარგა კრედიტ სუისმა, რამე თუ კითხვები იქ ჩემს მიმართ არ არსებობს. აქ ყველაფერი გამჭვირვალეა, რომ ანგარიშიდან ფული მოპარულია, ეს ელემენტარულად ბანკმა უნდა გადაფაროს და ბანკმა უნდა გადაიხადოს. 2016 წელს ესეთი განცხადება გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა. და რა ხდება სინგაპურში? ბიძინა ივანიშვილს საკუთარი ქონება ათობით სხვადასხვა ოფშორულ კომპანიაზე აქვს გაფორმებული, რომლებიც არაერთ ქვეყანაში არის რეგისტრირებული. საქმის მასალების მიხედვით ივანიშვილის თანხის მნიშვნელოვან ნაწილს კრედიტ სუისის ცენტრალური ოფისი, სწორედ სინგაპურის ოფისიდან განკარგავდა. შესაბამისად, სამართალდარღვევათა ნაწილი, რაც უკანონო ტრანზაქციების განხორციელებაში მდგომარეობდა, სინგაპურის იურისდიქციაში მოხდა. საქმის მასალების მიხედვით 2005 წელს კრედიტ სუისმა სინგაპურში დააფუძნა ტრასტი სახელწოდებით მენდელეი ტრასტი, რომელშიც ივანიშვილმა 550 მილიონი დოლარის დეპოზიტი განათავსა. 2014 წლის დეკემბერში კომპანიის სახელზე 697 თითქმის 698 მილიონი დოლარი ირიცხებოდა, ხოლო 2015 წლის სექტემბერში ტრასტის ანგარიშზე მხოლოდ 427 მილიონ 800 დოლარი იყო დარჩენილი. ივანიშვილი მიუთითებს, რომ ეს თანხა მას მისი პირადი ბანკირის თაღლითობით დაიკარგა, რაზეც პასუხისმგებლობა ბანკმა, ანუ კრედიტ სუისმა უნდა აიღო. ამასობაში კი ბიძინა ივანიშვილის და ყველა ჩვენს მშობლიურ საქართველოში ბიუჯეტიდან შტატგარეშე თანამშრომელთა ანაზღაურება და მათი ხარჯი კატასტროფულად იზრდება.
ბოლო 5 წლის განმავლობაში საბიუჯეტო ორგანიზაციებიდან და მათი მხრიდან შტატგარეშე თანამშრომლებზე გაცემული შრომის ანაზღაურების მოცულობა არც მეტი არც ნაკლები გაორმაგებულია და თითქმის 227 მილიონ ლარს მიაღწია. უფრო დაზუსტებისთვის ეს არის 226 მილიონ 400.000 ლარი. თუ კი 2014 წელს შტატგარეშე თანამშრომელთა შრომის ანაზღაურების ხარჯი ჯამურად 138 მილიონი 800.000 იყო, აი ნახეთ, შვენივრად არის წარმოდგენილი ჩვენს გრაფიკაზე. 2015 წელს ის 156 მილიონ 800.000 გახდა, 2016-ში თითქმის 180 მილიონს აღწევს, 2017-ში ეს ყველაფერი უკვე უტოლდება 189 მილიონ 700.000 და აბა ხა როგორ შეიძლებოდა რომ შარშანდელი წელი რეკორდი არ მოგვეხსნა და არ დაფიქსირებულიყო 226 მილიონ 400.000 ლარი. ზოგიერთ უწყებაში კი მაგალითად იგივე ჯანდაცვის სამინისტროში შტატგარეშე და შტატიან თანამშრომლებზე თითქმის ერთნაირი თანხა იხარჯება. აუდიტის სამსახურის ბიუჯეტის მონიტორის მიხედვით ჯანდაცვის სამინისტროში შტატით გათვალისწინებული და შტატგარეშე თანამშრომლების შრომის ანაზღაურების ხარჯი წლების მიხედვით შემდეგია და მოდი ახლა ეს გრაფიკაც ნახოთ. მაგალითად, თუ 2014 წელს ჯამური შრომის ანაზღაურების ხარჯი 33 მილიონ 800.000 აჭარბებდა, ამავე წელს შტატგარეშე შრომის ანაზღაურების ხარჯი 14 მილიონ 600.000-ზე მეტი იყო. 2015-ში იგი მცირედით დაახლოებით 33 მილიონ 577.000 იყო. შტატგარეშე ანაზღაურების ხარჯი კი 26 მილიონს გადასცა, მაშინ როცა ჯამურად შრომის ანაზღაურების ხარჯი ყოველწლიურად კლებას აჩვენებდა და ამას ეკრანზეც ხედავთ. შტატგარეშე შრომის ანაზღაურების ხარჯი პარალელურად ასევე შეუქცევადად იზრდებოდა. 2016 წელს დახარჯული თანხების მოცულობა ხედავთ 30 მილიონს აჭარბებს, 2017-ში 33 მილიონიანი ზღვარიც გადალახული არის და 2018-ში კი ახლა 40 მილიონ 610.553 ლარი. სწორედ ეს იყო შტატგარეშე თანამშრომლებზე დახარჯული თანხა. არა და 2018 წელს ჯამური შრომის ანაზღაურების ხარჯი ბოლო წლების ისტორიულ მინიმუმზე იყო და მხოლოდ 31 მილიონ სულ რაღაც. 31 მილიონ 350.000 ლარს შეადგენდა. ზოგიერთ საბიუჯეტო ორგანიზაციაში კი შტატგარეშე თანამშრომლების შრომის ანაზღაურების ხარჯი ბოლო წლებში არც მეტი არც ნაკლები როგორ შეიძლება გაორმაგდა. ასე მაგალითად პარლამენტსა და მასთან არსებულ ორგანიზაციებში შტატგარეშე შრომის ანაზღაურების ხარჯი თუ კი 2014 წელს დამშვიდით ამხანაგებო 2014 წელს ეს ყველაფერი თუ იყო 4 მილიონ 400.000 ლარი, 2018 წელს ის არც მეტი არც ნაკლები 2018 წელს ის არც მეტი არც ნაკლები 9 მილიონ ლარამდე არის გაზრდილი. წლებია იზრდება შტატგარეშე თანამშრომელთა ანაზღაურების ხარჯი ეკონომიკის სამინისტროშიც 2014 წელს 1.900.000 ლარი, 2015 წელს 3 მილიონ 800.000, 2016-ში ეს ეკონომიკის სამინისტროს გრაფიკაა, ჩვენ გვაპატიეთ შეცდომისთვის, რომელიც თავში არის მოხვედრილი. 2017-ში 3 მილიონ 700.000, 2018-ში 4 მილიონ ნახევარი, ხოლო 2018 წელს და შტატგარეშე თანამშრომელთა შრომის ანაზღაურებაზე სხვადასხვა უწყებებმა შემდეგი თანხები დახარჯეს. მოკლედ, პარლამენტი და მასთან ასოცირებული და არსებული, უпростоრად ასოცირებულს თავი დავანებოთ, არსებული ორგანიზაციები 9 მილიონი ლარი, მთავრობის ადმინისტრაცია 2 მილიონ 200.000 ლარი, ცესკო 2.5 მილიონი ლარი, საერთო სასამართლოები 3.5 მილიონი ლარი, ფინანსთა სამინისტრო 3 მილიონი, იუსტიციის სამინისტრო 6 მილიონასი, თავდაცვის სამინისტრო თითქმის 13 მილიონი, 12 მილიონ 900.000-ზეა საუბარი, საქსტატი 4 მილიონ 200.000, სუსი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური 4 მილიონ 600.000 და ეხლა მთავარი, რატომ გახდა ეს ამბავი ჩვენი ყურადღების ღირსი, გარდა იმისა, რომ ეს თქვენს ჩვენი მაყურებლების, მსმენელების, საქმიანების თანხებს, ანუ გადასახადის გადამხდელთა თანხებს ეხება, მაშინ როდესაც საბიუჯეტო ორგანიზაციებს შტატით დასაქმებული პირების შესახებ ინფორმაციის გამჭვირვალობა კანონითაა გაწერილი და ის მეტნაკლებად პროაქტიულად ქვეყნდება, აი შტატგარეშე თანამშრომელთა რაოდენობის შესახებ ინფორმაცია ხშირად გამოვქვეყნებელი რჩება.
შტატგარეშე მომსახურე პირი კი არის ადამიანი, პიროვნება, ფიზიკური პირი, არ შრომითი ხელშეკრულებით გარკვეული ვადით მიიღება ეს ადამიანი სამსახურში და აბსოლუტურად არ არის აუცილებელი რომ იგი რაიმე მუდმივი ამოცანების შესაძლებლად იყოს. პირიქით, არამუდმივი ამოცანების და შესაბამისი დავალებების შესასრულებლად არის. ამიტომ ცხადია ამ თემას ისევ როგორც დანარჩენ ზარალიან თემებს გადასახადის გადამხდელთა თანხების ხარჯის არ შევეშვებით. ეს თანხები როგორც გითხარით, ჩვენი გადასახადის გადამხდელებისგან ფორმირდება. ისევე როგორც მთელი ქვეყნის ბიუჯეტი, სადაც მსხვილი შემტანები ქართული ბიზნესის წარმომადგენლები არიან, მათ მუდმივად სინქრონში ჭირდებათ ხელშეწყობა, რათა გამორჩეულებმა, ვინც ახერხებენ აქ ნაწარმოები პროდუქციით დაინტერესონ საზღვარგარეთიდან სავალუტო შემოდინებებსაც შეუწყონ ხელი, რაც მეტწილად განსაზღვრავს მათ შორის ჩვენი ეროვნული ვალუტის სტაბილურობასაც, ყველა სხვა უმნიშვნელოვანეს პარამეტრს რომ დავანებოთ თავი. მოდი, წლის დასაწყისია მაინც და გადავხედოთ ჩვენი მთავარის, ანუ ექსპორტის სტრუქტურას 2018 წელს, რომელ ქვეყნებში გაიზარდა საქონლის ექსპორტი ყველაზე მეტად. საქართველოდან 2018 წელს. ჯამში საქონლის ექსპორტმა შარშან 3 მილიარდ 400 მილიონი დოლარი შეადგინა. ეს 2017 წლის მაჩვენებელზე 23%-ით მეტი, ანუ შარშან ექსპორტი საქართველოდან გასული, საქართველოში ნაწარმოები, მთელი პროდუქცია 23%-ით მეტი გავიდა, ვიდრე ეს იყო შარშან წინ. ექსპორტი ყველაზე მეტად გაიზარდა აზერბაიჯანში. და ჯამში 2018 წელს აზერბაიჯანში 9 მილიარდზე ლარზე მეტი პროდუქცია არის შესული. ზრდაში ყველაზე დიდი წვლილი მაინც მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტის მატებაზე მოდის და არც ამან არ უნდა დაგდგუნოს მიუხედავად იმისა, რომ ეს ჯამურად ჩვენ მაინც გვაძლევს ძალიან დადებით ეფექტს, გულისხმობ ავტომობილების რეექსპორტს, რომელიც საქართველოში ცხადი არ იწარმოება. 2017 წელს საქართველოდან აზერბაიჯანში 4548 ცალი, ანუ 88 მილიონი დოლარის ღირებულების, ხოლო 2018 წელს 13047 ავტომობილი, ანუ ჯამში 190 მილიონი ღირებულების ავტომობილები გადავიდა. მეორე ადგილზე სომხეთია 75 მილიონი დოლარით. ზრდა ცხადია, მესამეზე გავიდა ბულგარეთი 72 მილიონით, უკრაინა 51 მილიონით და რუსეთის ფედერაცია, რომელიც არის 41 მილიონი, იგი 5 ელს კრავს, ზრდა შარშან წინდელთან შედარებით არის 41 მილიონი და ჯამური მოცულობით კი რუსეთი საქართველოს ექსპორტში გაცილებით უფრო ამბიციური ადგილი, მეორე ადგილი უჭირავს 427 მილიონი დოლარი. სხვაჩვენს 2018 წელი გამორჩეული იყო სხვა მიღწევებითაც, რაზეც სამწუხაროდ არავის ყოფნის არც გონი და არც საკომუნიკაციო უნარები ისაუბრონ მეტი. 2018 წელი პირველი წელიწადი იყო დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, როდესაც ევროკავშირიდან გაცილებით მეტი ფულადი გზავნილი შემოვიდა, ვიდრე რუსეთიდან. რუსეთიდან 457 მილიონი დოლარი გადმოირიცხა ჯამურად, ხოლო ევროკავშირის ქვეყნებიდან შარშან გადმოირიცხა 90 მილიონი დოლარით, ანუ 90 მილიონი დოლარით მეტი, 557 მილიონი დოლარი. 2018 წელს საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმოირიცხული თანხები 2017 წელთან შედარებით, როგორც გითხარით, 14%-ით არის გაზრდილი. 2017-ში საქართველოში 1 მილიარდ 400 მილიონი დოლარი არის შემოსული, ხოლო 2018-ში 1 მილიარდ 600.000, რაც რეკორდული მაჩვენებელია, აქამდე რეკორდული მაჩვენებელი 2013 წელს ფიქსირდებოდა 1,5 მილიარდ დოლარი. საზღვარგარეთ დასაქმებულთა ფულადი გზავნილების ზრდა ძირითადად იტალიიდან, ისრაელიდან, საბერძნეთიდან და შეერთებული შტატებიდან გადმორიცხვების ზრდამ განაპირობა, ჩემო საქმიანებო. 2018 წელს კი 2017 წელთან შედარებით, მაგალითად იტალიიდან 48 მილიონი დოლარით მეტი განმოირიცხა. ისევე როგორც საბერძნეთიდან 29, შეერთებული შტატებიდან 17.5, ისრაელიდან 32 მილიონი დოლარი. და ბოლოს კიდევ ერთი თემა, გამიგზელდა დღეს პროლოგი, მე მომპატიეთ. ეს თანხები კი Freedom House-ის 2019 წლის ანგარიშის მიხედვით ნაწილობრივ თავისუფალი ქვეყნების რიგებში მყოფი საქართველოში ირიცხებოდა. საქართველოს განახლებულ ანგარიშში მაქსიმალური 100 ქულიდან 63 ქულა მიიღო. ეს Freedom House-ის
თემაზეა საუბარი, რაც იმას ნიშნავს, რომ 2016-18 წლებში მიღებული 64 ქულა და შესაბამისად თავისუფლების შეფასება ქვეყანაში არის გაუარესებული. ორგანიზაცია ქვეყნებში თავისუფლების ხარისხს 3 კატეგორიით ზომავს, მათში საქართველოს მიერ მიღებული ქულებია თავისუფლების ხარისხი 3 ქულა 7-დან, პოლიტიკური უფლებები 3 ქულა 7-დან, თავისუფლებები 3 ქულა 7-დან. ეს არის Freedom House-ის ვებგვერდზე აღნიშნული, რომ 2019 წლის სრული ანგარიში შედარებით მოგვიანებით გამოქვეყნდება, შესაბამისად უშუალო მიზეზები, რასაც ორგანიზაცია საქართველოში თავისუფლების შემცირებას უკავშირებს, ჯერ ცნობილი არ არის და ორგანიზაციის შეფასებით მსოფლიოს ყველაზე თავისუფალი ქვეყნები არიან ნორვეგია, შვედეთი, ფინეთი, ნიდერლანდები, კანადა და როგორც გითხარით, საქართველოს 63 ქულა აიღო. ყველაზე არათავისუფალი ქვეყანა კი სირია, მას არც მეტი არც ნაკლები Freedom House-მა 0 მიანიჭა. მოკლედ ესეთი ამბებია, ამოვიქოკეთ ახლა და დავიწყეთ უკვე ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეები. მაშინ ასე ღვინის ეროვნულმა სააგენტომ 2019 წლის იანვარში საქართველოსთან მსოფლიოს 24 ქვეყანაში 6,250,000 ბოთლის ექსპორტის შესახებ აცხადებს. სახელმწიფოს კიდევ ერთი კუთვნილი აქტივი. რა გეგონათ ახლა ალბათ თქვენ? პენსიებს უკეთ მართავენ, სადაც შპს მექანიზატორმა ზარალით 22 მილიონი დოლარი დამთავრებს. დიახ, ხასია 22 მილიონი ლარი. ეს არის კომპანია მექანიზატორის ოფიციალური დოკუმენტაციით ზარალი. და იუნესკოს მოთხოვნების შესაბამისად მცხეთის გენგეგმას ამხანაგობა აკოლისი მოამზადებს. ესეთი იყო იუნესკოს დასკვნა. იუნესკოს დასკვნა. ტენდერის შედეგი უბრალოდ არანაირად არქიტექტურაში არანაირი სადაც ის არ აქვს კვალიფიკაცია. მაშინ რატო გამოვიდა ისე რომ თითქოს ახლა BMG-მ წარადგინა რომ ეს იყო იუნესკოს მოთხოვნა რომ ამ კონკრეტულ ამხანაგობას გაეკეთებინა. არა, ეს ორგანიზაცია ტენდერის მიხედვით გააკეთებს გენგეგმას, რომელიც მცხეთაში კონკრეტულად განსაზღვრავს იუნესკოს მოთხოვნების შესაბამისად, რა და როგორ უნდა აშენდეს. ამ და სხვა სიახლეებზე კიდევ ბევრს მოუყვებით ჩვენს მაყურებლებს. ბიზნეს სიახლეები უნდა დავიწყოთ, თუმცა ვიწყებთ სულ სხვა თემით და არა მცხეთით. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 1176 ნიმუშიდან 23 შემთხვევაში ტყუის ნორმასთან შეუსაბამობაა გამოვლენილი. 2018 წელს სულ გამოიკვლიეს ნიმუშები რძის და რძის ნაწარმის შემთხვევაში 82, ხორცის და ხორცის პროდუქტების შემთხვევაში 335, თევზის და თევზის პროდუქტების შემთხვევაში 47, 68 კვერცხის ნიმუში, ბავშვთა კვების პროდუქტებიდან 48 ნიმუში და სუნელ-სანელებლების შემთხვევაში 127. თაფლი 11 ნიმუშია გამოკვლეული და სასმელების 108 ნიმუშთან დაკავშირებით ჩატარდა მოკვლევა. პურპროდუქტეულების, ბურღულისა და ბოსტნეულის შემთხვევაში კი 340 ნიმუშია შესწავლილი. ტყვის ნორმას შემცველობა არ აღემატება ბავშვთა კვების პროდუქტებში, თევზში, პურპროდუქტებში, ბურღულეულსა და ბოსტნეულში. თუმცა გასულ წლებთან შედარებით ტყვის გადაჭარბებული ოდენობა არ გამოვლენილა ხორცის ნიმუში. სამაგიეროდ შეუსაბამობა აღინიშნა ნედლი რძის 15 და სუნელ-სანელებლების 8 ნიმუში. გახსოვთ ალბათ ისტორია სანელებლებთან დაკავშირებით, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ 2017 წელს ჯამში 33 შემთხვევა იყო დაფიქსირებული, 2018-ში კი მხოლოდ 8 აღირიცხა. დარღვევის შესახებ შესაბამის სამსახურებს ეცნობათ და პროდუქციის ამოღებაზე ზედამხედველობას სურსათის ეროვნული სააგენტო განახორციელებს. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი 2019 წლის იანვრის თვეში საქართველოსთან მსოფლიოს 24 ქვეყანაში, როგორც გიორგი მოკლა გითხრათ, 6,250,000 ბოთლი ღვინოა ექსპორტირებული, რაც 2018 წლის იანვრის მაჩვენებელს 22%-ით აღემატება. ღვინის ღირებულება $15.20 იყო, რაც 2018 წლის ანალოგიურ მონაცემზე 33%-ით მეტ მაჩვენებელს დებს. მთლიანობაში ღვინის ბრენდის, ჭაჭის, ჩამოსასხმელი ბრენდის და საბრენდო სპირტის ექსპორტის შედეგად შემოსავლება $23 მილიონ ამერიკულ გადააჭარბა, ზრდა კი იანვართან შედარებით, რომელიც 2018-ში ჰქონდა, აქ 23%-იანია.
2019 წლის იანვარში საქართველოს აეროპორტები ჯამში 324,554 მგზავრს მოემსახურა. აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით 25%-იანი ზრდა გვაქვს ამ წლის პირველ თვეში მგზავრთა ნაკადის ზრდა ქვეყნის სამივე საერთაშორისო აეროპორტშია დაფიქსირებული. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 2019 წლის იანვარში 252,178 მგზავრს მოემსახურა, რაც 13%-ით მეტია წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრთა ნაკადი 112%-იან ზრდას აჩვენებს და ამ შემთხვევაში მგზავრების ოდენობა იყო 55,895. ზრდის ტენდენცია შენარჩუნდა ბათუმის საერთაშორისო აეროპორტშიც. ამ შემთხვევაში საერთაშორისო აეროპორტში სულ 15,973 მგზავრს მოემსახურნენ, ეს კი 52%-ით მეტია ვიდრე გასული წლის ამავე თვეს. მგზავრთა ნაკადის ზრდა არის ადგილობრივ აეროპორტებშიც. მესტიის თამარ მეფის სახელობის აეროპორტი 2019 წლის იანვარში 18%-ით მეტ ადამიანს მოემსახურა, ვიდრე ეს გასულ წელს. აბოროლაურის შემთხვევაში კი, რომელიც იანვარში 2 წლის გახდა, გასულ თვეს 107 ადამიანი გადაფრინდა და მგზავრთა ნაკადი წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 365%-იან ზრდას აჩვენებს. ამასობაში კი ჩინური ინვესტიციით დაფუძნებული ავიაკომპანია Maivie Airlines-ი კიდევ ერთ სიახლეს გვაცნობს. ბოლო 4 თვეში უკვე მეორედ კომპანიის საკონტროლო პაკეტი კომერციული დირექტორის იგორ აფციაურის მფლობელობაში გადავიდა. აფციაურს პირველად Maivie Airlines-ის მფლობელმა 51%-იანი წილი გასული წლის ოქტომბერში გადაუფორმა, 20 ნოემბერს კი მენეჯერმა უკან გადმოაფორმა. მან მაშინ განმარტა, რომ წილების გადათამაშება გარკვეული ნებართვების აღებას ემსახურებოდა. ამის შემდეგ კომპანიამ 100%-ით ისევ Georgian Hualing International Industrial Investment Group-ის მფლობელობაში აღმოჩნდა, რომლის წილიც ბოლოს ცვლილებით 59%-ამდეა კვლავ შემცირებული. ახალი ცვლილებაც ნებართვების მიღებისათვის არის საჭირო და ევრორეგულაციები ითხოვს განმარტავენ კომპანიაში, აღნიშნავენ, რომ 51% საქართველოს მოქალაქის საკუთრებაში უნდა იყოს. საქართველოში ბაზირებულ ავიაკომპანიას სხვათა შორის ზამთრის სეზონზე ფრენები 3 მიმართულებით აქვს შეჩერებული, ისე რომ ეს მგზავრებს წინასწარ არ ჰქონდათ შეტყობინებული. საქართველოს უნდა მივცეთ საშუალება ჰქონდეს მეტი დივერსიფიცირებული სტრატეგიული ბაზარი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ახალი ხელმძღვანელის მთავარი საზრუნავი, სწორედ ტურისტების სხვადასხვა ქვეყნიდან მოზიდვა იქნება. საქმის კურსის ეთერში მან პირველი სამუშაო დღეში აჯამა და იმ ხედვებზე ისაუბრა, რომელიც მისი ხელმძღვანელობის დროს სააგენტოს ექნება. მარიამ ქრივიშვილი სამედიცინო ტურიზმის განვითარების მნიშვნელობაზე საუბრობდა და იმ პერსპექტივაზე, რომელიც ქვეყანას ამ ნაწილში აქვს. უმნიშვნელოვანესი არის, რომ მოხდეს შეჯერება ყველა სტრუქტურის და მათ შორის უმთავრესად კერძო სექტორის ჩართულობის ნებისმიერ პროექტს და მათ შორის ახლა თუ კონკრეტულად ვისაუბრებთ სამედიცინო ტურიზმის მიმართულებით. იქიდან გამომდინარე, რომ აქ რამდენიმე უწყებაშეკული არ მოვიაზროთ, ეს არის ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, რა თქმა უნდა, ეკონომიკის სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო, ისევე როგორც ის ბაზარზე მყოფი კომპანიები, რომელსაც დღეს აქვთ იმის საშუალება, რომ სამედიცინო ტურისტული პროდუქტი შესთავაზონ მომხმარებელს, მათ შორის ტურისტული კომპანიები, მათ შორის ასოციაციები. იქიდან გამომდინარე, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ დღეს არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ მისია ყველას ერთი გვაქვს. ჩვენ გვინდა მრავალფეროვანი პროდუქტი იმისთვის, რომ საქართველოში ჩამოვიდეს მეტი ხარისხიანი ტურისტი. სახელმწიფოს კუთვნილი შეფასე მექანიზატორის ზარალი 22 მილიონ ლარს აჭარბებს. სოფლის მეურნეობის სფეროში სახელმწიფოს კუთვნილი ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანიის ფინანსური მაჩვენებლების ანგარიშებიდან ირკვევა, რომ მექანიზატორის ზარალმა 2017 წელს 22 მილიონ 61,022 ლარი შეადგინა, 2016-ში კი ეს მონაცემი თითქმის 25,9 მილიონი ლარი იყო. მთავრობა არ უარყოფს, რომ კომპანიის მომგებიანად მართვა არ გამოსდის და სწორედ ამიტომ კომპანიის პრივატიზაციაც იგეგმებოდა, თუმცა საბოლოოდ მთავრობის კუთვნილ ტრაქტორებს ახალი მფლობელი არ გამოუჩნდა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ გაღმად ვაბზუში ადგილობრივებმა გუშინ საპროტესტო აქცია გამართეს და ასფალტის გარხნის ფუნქციონირება გააპროტესტეს. გურის მოაბესთან საუბარში აქციის ორგანიზატორმა განაცხადა, რომ ქარხანა გარემოს აბინძურებს და მათ კონკრეტული მოთხოვნები აქვთ, რომელთა დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაშიც პროტესტი გაგრძელდება. ნიურუადის ასფალტის ქარხანა რამდენიმე წელია რაც სოფელ ვაბზუში ფუნქციონირებს, მასში 30-მდე ადამიანია დასაქმებული. ქარხანა მისი ხელმძღვანელობის მტკიცებით მთლიანად თანამედროვე ტექნოლოგიებით არის აგებული და ის 8 მილიონი ევრო დაჯდა.
იმერეთში ახალი რეგიონული ნაგავსაყრელის ამოქმედების პარალელურად ძველი ნაგავსაყრელები გაუქმდება. ნიუ პრესის ინფორმაციით იმერეთის გუბერნატორი აღნიშნავს, რომ არსებული ნაგავსაყრელების ევროპული სტანდარტების მქონე ნაგავსაყრელით ჩანაცვლება მნიშვნელოვანია. შავლეკო ტაბატაძემ დღეს არსებული ნაგავსაყრელები მედიის წარმომადგენლებთან ერთად დაათვალიერა და აღნიშნა, რომ პროექტი, რომლის თანახმადაც რეგიონული ნაგავსაყრელი უნდა აშენდეს, ევროსტანდარტების შესაბამისი იქნება. ობიექტი იმერეთის, რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის 700,000-მდე მოქალაქეს მოემსახურება. სამხრეთის კარიბჭის ინფორმაციით კი ახალქალაქის და ადიგენის მერიებში თანამშრომლების შესარჩევად კონკურსი გამოცხადა. ადიგენის მერიაში დასაქმების მსურველებმა განაცხადები 8 თებერვლამდე უნდა წარადგინონ. აქ ვაკანტური 5 სპეციალისტის და 4 მერის წარმომადგენლის პოზიცია. რაც შეეხება ახალქალაქს, აქ ვაკანტური პოზიციების დასაკავებლად კონკურსანტებს საკუთარი განაცხადის წარმოდგენა 6 თებერვლამდე შეუძლიათ. ცოტა სტატისტიკაც 2018 წელს 2017-თან შედარებით ოფიციალურად რეგისტრირებული დანაშაული 20,468 ერთეულით გაიზარდა და 58,412 შეადგინა. შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ, რომ 2018 წლის სტატისტიკა დანაშაულის გაუმჯობესებულ აღრიცხვიანობას ეფუძნება, რომლის თანახმადაც რეგისტრირდება ყველა ის შემთხვევა, სადაც დანაშაულის მცირედი ნიშანი მაინც იკვეთება, ან პოლიციას დანაშაულის ჩადენის მცირედი ეჭვი მაინც გააჩნია. რა ტენდენციები გამოიკვეთა გასულ წელს დეტალები შეგვიძლია მცირე სიუჟეტში ვნახოთ. 2018 წელს საქართველოში 58,412 დანაშაული დარეგისტრირდა. მაშინ, როდესაც ეს რიცხვი 2017 წელს 27,944 იყო. რაც შეეხება გახსნის მაჩვენებლებს, ბოლო 2 წლის განმავლობაში თითქმის თანაბარი რაოდენობის ფაქტების გამოძიება მოხერხდა. 2018-ში 20,223, ხოლო 2017-ში 20,200-ის. დანაშაულის შინაარსობრივი ანალიზი აჩვენებს, რომ 2018 წელს 2017 წელთან შედარებით ოჯახში ძალადობა გაზრდილია 122%-ით, ხოლო ნება 6-ჯერ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით უცვლელია მკვლელობის მაჩვენებელი 2,5%-ით შემცირებულია ყაჩაღობა, ხოლო 17,4%-ით შემცირებულია ჯანმრთელობის მძიმე დაზიანება. უწყებაში ასევე განმარტავენ, რომ სტატისტიკური ზრდის 75% საკუთრების წინააღმდეგ და ჯანმრთელობის წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულებებზე მოდის, აგრეთვე მუქარაზე, იძულებაზე და თაღლითობაზე, ანუ იმ დანაშაულებზე, რომელთა აღრიცხვიანობა 2018 წელს მკვეთრად გაუმჯობესდა. ფრანგული ბიზნეს სკოლა ინსიადი იმ ქვეყნებისა და ქალაქების რეიტინგს აქვეყნებს, რომლებიც დასაქმების კუთხით ყველაზე მეტი ტალანტის მოზიდვას ახერხებენ. ამბობენ არაოფიციალურად ინსიადის ამ რეიტინგს ატალანტი ჰქვიაო. უბრალოდ ვერთან ჩვენი ფრანსისული ვერ კაჩავს როიმების ამას. და ვინ აღმოჩნდა მოკლედ ამ მიმართულებით ლიდერი, ამას უკვე ჩვენი რეპორტიორი ანუკა ჯოხაძე მოგიყვება, დარწმუნებული ვარ, ის გასხლავს ახლა ამას ყველაფერს, თან დილამშვიდობისას ის ორთავეს, მეც და ანა ლაპიაშვილსაც გვისურვებს. დილამშვიდობისა გიორგი, ანა, ფრანგულმა ბიზნეს სკოლამ აღნიშნული რეიტინგი სინგაპურის საკონსულტაციო კომპანია Human Capital Leadership ინსტიტუტთან ერთად და შვეიცარიის კადრების სააგენტო ADECO-სთან ერთად შეადგინა. სანამ უშუალოდ რეიტინგზე გადავალ, მანამდე ვიტყვი, რომ რეიტინგის ავტორების აზრით ამ მიმართულებით ლიდერები წრები არ იცვლებიან. ამისთან განსაკუთრებული ტალანტის მქონე ადამიანები ისეთ ქვეყნებში მინიან სამუშაოდ, სადაც ცხოვრების მაღალი ხარისხი და შრომის კარგი პირობებია შექმნილი. რეიტინგის ავტორები საუკეთესო ქალაქებისა და ქვეყნების გამოვლენისას ყურადღებას ტალანტების კონკურენტუნარიანობის გლობალურ ინდექსს აქცევენ. ანუკა, რა ძირითად პარამეტრებია დაფუძნებული ეს ინდექსი, რის საფუძველზეც ფრანგულმა ბიზნეს სკოლამ რეიტინგი შეადგინა, თუ შეგვიძლია რომ ესეც გავუმარტოთ მაყურებელს. ან ძირითადი პარამეტრები ამ შემთხვევაში იყო ბაზარზე შრომითი პირობები, კარიერული ზრდის შანსი, ასევე კვალიფიციური კადრების შენარჩუნება, თანამშრომლების უნარჩვევების განვითარება და ასევე ქვეყნის ინოვაციური მიდგომები. მსოფლიოში პირველი ტალანტების დასაქმების კუთხით 2019 წელს შვეიცარია, რომელიც ამავე რეიტინგში გასულ წელსაც ლიდერობდა. ქვეყანა 91 ქულა დააგროვა საერთო ჯამში, მეორე და მესამე ადგილებს კი სინგაპური 77 ქულით და ამერიკის შეერთებული შტატები 76 ქულით ინაწილებენ. როგორც აღმოჩნდა, ათეულში მხოლოდ 2 არაევროპული ქვეყანა, სინგაპური და ამერიკა მოხვდა. როგორც რეიტინგის ავტორები ამბობენ, ევროპა ნიჭიერი ადამიანების მოზიდვის კუთხით მსოფლიოში ლიდერობას არც ერთ სხვა კონტინენტს არ უთმობს. ამასთან ევროპული ქვეყნები საუნივერსიტეტო განათლების კუთხითაც მოწინავე პოზიციაზე არიან, რომლის საშუალებითაც მთელი მსოფლიოს მასშტაბით სტუდენტების მოზიდვასაც ახერხებენ.
ანუკა ფრანგული მოკლედ ინსიადის ამ მიმართულებით ქვეყნების ტოპ 10-თან ერთად ისეთი ქალაქები წარმოგვიდგინა, რომელიც სოფლის მასშტაბით ტალანტების მოზიდვას ყველაზე წარმატებულად ახერხებენ. მათ თუ გადაავლეთ თვალი, ეს არის ჩემი გეტყვი ახლა ბოლოს წინა კითხვა. დიახ, გიორგი. ხშირ შემთხვევაში ცალკეული ქალაქები უფრო ახერხებენ ნიჭიერი ადამიანების მოზიდვას, ვიდრე ქვეყნები. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში გავლენას მასშტაბებიც ახდენს. ქალაქები უფრო მოქნილები არიან და მზადყოფნას გამოთქვავენ გარკვეული სიახლეების მიმართ. ხუთეული კი იმ ქალაქების, რომლებიც სოფლიოს მასშტაბით ყველაზე მეტი ტალანტების მოზიდვას ახერხებენ, ასე გამოიყურება. პირველი ადგილი ვაშინგტონმა დაიკავა, რომელსაც კოპენჰაგენი და ოსლო მოსდევს. მეოთხე და მეხუთე ადგილებს კი ვენა და ციურიხი ინაწილებენ. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ერთი დეტალი მინდოდა ანუკა ჯოხაძესთან ერთად გადამელო, რომელსაც ეხლა ამინდის პროგნოზის წინ გამოვიყენებ. სხვათა შორის ჩემი და ანუკას მიერ ერთობლივად არის შერჩეული ეს თემა, ინსიადის რეიტინგი ტალანტების მოზიდვასთან დაკავშირებით. თუმცა ღირს აღნიშნავთ, რომ ინსიადის ამ რეიტინგში ვიტოვებ უფლება შევიტანო გარკვეულწილად მცირედი, მაგრამ მაინც კორექტივები. იგივე თუნდაც არ ვიცი რამდენად ცნობილია საზოგადოებისთვის, დარწმუნებული ვარ, რომ ეს იცის ანუკა ჯოხაძემ. მაგალითად ამ სკოლის წარჩინებული ქართველებიდან დღეს ორი საკმაოდ აქტიურად არის წარმოდგენილი ქართულ საზოგადოებაში, ბიზნეს საზოგადოებაში. მინდა გითხრათ, რომ ამ სკოლის კურსდამთავრებულნი არიან საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე და ასევე საქართველოს თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელი გიორგი ბაჩიაშვილი, ასე რომ ინსიადი საქართველოში ტალანტების ასე ვთქვათ დაჯამყვას, როგორც ეს ჩვენს ტექნიკურ დირექტორს უყვარს, ნამდვილად არ უჩივის და შესაბამისად ეს ადამიანები აქ არიან წარმოდგენილნი. სხვათა შორის დღეს ამ თემის ავტორის ანუკა ჯოხაძის დაბადების დღეა. არ ვიცი არ ვიცი რა ეს ყველაფერი ინსიადის იმას რეიტინგზე ტალანტზე როგორ არის მიბმული, მაგრამ ერთი ვიცი, რომ ეს ზრდა რაც ჩვენს გუნდში აქვს ანუკა ჯოხაძეს, რომელიც გამორჩეული წევრია BMG-ის გუნდისა, ძალიან ბევრს არა აქვს და მას ძალიან დიდი წარმატებები ელისწინ. ამ წარმატებებისთვის თითოეული ჩვენთაგანი და პირადად მე გავაკეთებ ყველაფერს. ეს ძალიან მეყვარს და ყველაფერს საუკეთესოს უსურვებ. ეხლა დილოცებ შევარდები გიორგი, თუ შეიძლება და ვიდრე ეთერს მიღვა რეალურად დაბადების დღის კონცერტში გარიქნებ, ეხლა ანიკოს მიუძღვნი ამინდის პროგნოზს, რომელიც ჩვენს მოყოლს და გავასწრებთ. რა თქმა უნდა. გარემოს ეროვნული სააგენტო გაძლევს ინფორმაციას და სპეციალურად ანუკასთვის გატყობინებთ, რომ კვლავ ამინდი დღეს გამწვევებული იქნება კავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების მცირე ნაწილის და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის დრო გამოშვებით დღის განმავლობაში ღრუბლიანობის მომატება და უმეტესად უნალექოთ ჩაევის დღე. ზოგან აღმოსავლეთის მიმართულების ძლიერი ქარიც იქროლებს. სოხუმში 19 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ბათუმში, ქობულეთში 19 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში უნალექოთ ჩაევის დღე და 22 გრადუსია მოსალოდნელი, ზუგდიდში 21 გრადუსი დაფიქსირდება, ანაკლიაში კი მხოლოდ 20 გრადუსი არის ნავარაუდები. ოზურგეთში დღის განმავლობაში ასევე 20 გრადუსი იქნება, ონში 18, გორში კი მხოლოდ 15. ცხინვალში 14 გრადუსი დაფიქსირდება, მარნეულში კი 12 გრადუსია მაქსიმუმ დღის განმავლობაში ნავარაუდები. სხვათა შორის არც რუსთავში უნდა ველოდოთ მეტს, აქაც 12 გრადუსი იქნება, ახალციხეში 14 გრადუსი დაფიქსირდება და ბორჯომში 15. ბაკურიაში რა თქმა უნდა შედარებით ცივა და მხოლოდ 7 გრადუსამდე თბება ჰაერი, ახალქალაქში კი 6 გრადუსი იქნება. სტეფანწმინდაში უნალექოთ ჩაევრის დღე და აქ 5 გრადუსია ნავარაუდები, თელავში 12.
თბილისი. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, მაგრამ მაინც უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე და დილით ნისლიც იყო, ამას თქვენ შეამჩნევდით. იქ როლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმუმ 12 გრადუსი იქნება დღეს 6 თებერვალს თბილისში. მოკლედ ასეთი ამინდი გველოდება დედაქალაქში და არა მხოლოდ, რომელსაც რა თქმა უნდა საქმიანად ვიწყებთ. საქმიან დღეს ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმრებს უმასპინძლებთ და ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები ამ მცირე კოლაჟს რომ გადავხედავთ უკვე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით პირველ სტუმრებთან ერთად. 6 თებერვალს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი ტუხაშვილი, ნიკა აბაშიძე, გიორგი მიქაძე, ალექსი პეტრიაშვილი, ლევან ქუქიაშვილი და ირაკლი კერვალიშვილი. დილა საქმიანია ტელევიზორზე. არც ისე დიდი ხნის წინ ქართულ ბაზარზე ახალი კომპანია გამოჩნდა, რომელიც ავტომობილის გაუმართავების აღმოფხვრაში დაგეხმარება. სტარტაპის კონცეფცია ასეთია: კომპანია ქარო ავტომობილებს საშუალებას აძლევს დაიქირავონ ავტოასისტენტი, რომელიც ავტომობილს წაიყვანს, შეაკეთებს და დააბრუნებს. კომპანია, რომელიც 20 ადამიანს ასაქმებს, ჯერ ჩვენი ვებგვერდის მკითხველების ყურადღების ცენტრში მოხვდა, საქმიანი დილის სტუდიაში კი პრეზენტაცია კიდევ ერთი ამბის გამო გადაწყდა. ქარო მონაწილეობას სტარტაპ გრაინდზე მიიღებს. დააბრუნებს არ გაპატიებ, მაგრამ მე სტარტაპ გრაინდი მთელ სოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე დიდი გაერთიანებაა, მეგობრებო. მე ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ პლატფორმის. მე მოვატიეთ რომ საქართველოში უფრო თან ბევრი სუბიექტური მიზეზების გამო. მაშინ სხვათა შორის მოდი მთელ ინფორმაციასაც გეტყვით, მაგრამ მაშინ თავს იყრის 1.5 მილიონი ადამიანი 125 ქვეყანაზე მეც აერთიანებს თან ისე რომ წელიწადში ორჯერ 500-ზე მეტი ქალაქი სტარტაპების დამფუძნებლებისთვის, ინვესტორებისთვის და ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის სრულად განსაკუთრებული მიზიდულობის ადგილი ხდება. მოკლედ, ყველაფერი ამასთან დაკავშირებით ყავს უბრალოდ. მე ძალიან მიხარია ამ სეზონზე გიორგი ტუხაშვილთან ერთად სტარტაპ გრაინდ თბილისის IP-ის თავმჯდომარე არის ჩვენთან ერთად. გიორგი, მოგესალმები. მადლობა და მივესალმებით ანას მიერ დაანონსებულ კომპანიას და მის ხელმძღვანელს, დამფუძნებელს და დირექტორს ნიკა აბაშიძეს. საუბარია კომპანია კარუზე. ნიკა, დილოშილობის გამარჯობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. კარგით, დავიწყოთ მოდი კარუთი, გავიგოთ ცოტა მეტი მისი სერვისის შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ ანამ უკვე არაჩვეულებრივი წარდგენა გააკეთა, განსაკუთრებით დაბრუნების ნაწილში, რაშიც იმედია ეჭვი არც არავის ეპარება, მაგრამ საიდან ნიკა ეს ყველაფერი კონკრეტულად რა იდეიდან გამომდინარე წამოვიდა, მისი სერვისების შესახებ სურს რომ ცოტა მეტი იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა, რომელიც იმედი მაქვს რომ ამ გადაცემის ბოლოს უკვე თქვენი კიდევ ახალი მომხმარებლებიც გახდებიან. დიახ, ქარო არის საშუალება, რომ ავტომობილის ზრუნვა გადააბარო უფრო გამოცდილ ადამიანს. ანუ ავტომობილს შეუძლია ქარუჯის საიტის საშუალებით გამოიძახოს ადამიანი, ვინც მანქანებში ძალიან კარგად არის გარკვეული, გაატანოს მანქანა, ის შეუმოწმებს მანქანას, ეტყვის თუ რა პრობლემა აქვს მის ავტომობილს და მოუძებნის ნაწილებს, იქნება ეს საჭირო მეორადი თუ ახალი და ყველაზე იაფი სადაც იქნება იმ ფასებს დაუთვლის და ეტყვის რომ აი ამ თქვენი მანქანის გაკეთება დაждდება ამდენი. თუ ავტომობილს ენდომება, მიცემს ფულს გასაკეთებლად, გააკეთებინებს და გამზადებულ მანქანას გარანტიით დაუბრუნებს ავტომობილს ავტოასისტენტი. ავტოასისტენტი არის ის ადამიანი, ვინც ავტომობილის შეკეთებაზე ზრუნავს. იგივე ნებისმიერი ტიპის მანქანაზეა. ნებისმიერი ტიპის მანქანაზეა. ჩვენი პლუსი სწორედ ისაა, რომ ჩვენ არ გვაქვს საკუთარი სერვის ცენტრი და ყოველდღე მიუკერძოებლები ვარ და სადაც უკეთესი ფასია იქ მიყავს უბრალოდ ავტოასისტენტს ავტომობილი და ყველანაირ ხელოსანზე მიუწვდება ხელი, იმიტომ რომ არ ვარ შეზღუდული იმით, რომ ხელოსანმა ჩვენთან უნდა იმუშაოს. და ეს ბოდიშვიხტი დაბრუნება, ეს არ არის ერთადერთი კონკურენტული უპირატესობა. მე დარწმუნებული ვარ ქარუსი, იმიტომ რომ ნებისმიერი სწორუპოვარი სტარტაპები, რომლის წარმატებულობით სამწუხაროდ გიორგი ამაზე მერე ვისაუბროთ, არა ვართ ამ ქვეყანაში ძალიან განებივრებულები,
აქ ნაფიქრია და ნაზრუნია ამ თემაზე. სხვა კონკურენტული უპირატესობები რა ჩადეთ? ნიკა, თქვენ მესვეურებმა, სხვა პარტნიორებმა ამ თემაში. ჩვენი მთავარი კონკურენტული უპირატესობა არის ინოვაციურობა, ის რომ ასეთი სერვისი არ არის, არ იყო აქამდე ესე ფართოდ გავრცელებული, თუმცა ეს არ არის ერთადერთი მთავარი. ერთ-ერთი მთავარი ასევე არის ფასი, ის რომ ჩვენ მიუკერძოებლები ვართ, საშუალებას გვაძლევთ რომ ბაზარზე ყველაზე იაფი ფასი შევთავაზოთ მომხმარებელს და ასევე კონკურენტული უპირატესობა არის ის რომ ავტოასისტენტი არის მომხმარებლის წარმომადგენელი, ეს ამას ჩვენი სტრუქტურა გვაძლევს. მომხმარებლის წარმომადგენელი და არა რომელიმე ავტოსერვისის წარმომადგენელი. ანუ ის იცავს მომხმარებლის ინტერესებს, მის ინტერესებში პირდაპირ შედის რომ მომხმარებელი დარჩეს კმაყოფილი და არა რომელიმე სახელოსნო ან მანქანის ბეპატრონის სტატუსით მიდის. კი, ანუ ეს არის მთავარი თემა, რაც თქვენ ჩაადეთ. საიტის მომხმარების წესებსა და პირობებში გარკვევით წერია რომ ავტოასისტენტი არის მომხმარებლის ნებითა და ხარჯით აკეთებს ავტომობილს. ანუ მომხმარებლის წარმომადგენელია. ამის მიხედვით თქვენც აღნიშნეთ, რომ მაინც არსებობს სხვა სერვისები, მაგრამ შესაძლოა ეს სერვისი იყოს ძალიან სასარგებლო, პრაქტიკული და ბევრისთვის საინტერესო, გარდაუვალი მნიშვნელობისაც კი, მაგრამ მეორე პროცესს სტარტაპზე ვსაუბრობ და სტარტაპ გრაინდზე მინდა გადავიდეთ. ეს უპირატესობა საკმარისი არის თუ არა, რომ ინვესტორებისათვის თქვენ სტარტაპ გრაინდზე იყოთ საინტერესო, მაშინ როდესაც ნებისმიერ დიდ კომპანიას შეუძლია იგივე სერვისი შესთავაზოს მომხმარებელს და არსებობს ასეთი პრაქტიკაც ხო, მათ შორის საქართველოში. ამაში გეთანხმებით რომ არსებობს ასეთი პრაქტიკა, მაგრამ ჩვენ ძალიან განსხვავდებით ამ დიდი კომპანიებისგან, იმიტომ რომ როგორც აღვნიშნეთ, მიუგერძოებლები ვართ. ანუ თუ დიდ კომპანიას აქვს ავტოსერვისი და შეთავაზებს მანქანის წაყვანის სერვისს, თავისთან წაიყვანს და თავის ნაწილებს მიყიდის. და ჩვენ მომხმარებელს საშუალებას ვაძლევთ რომ ბაზარზე საუკეთესო პირობებს მიწვდეს მანქანის შესაკეთებლად. აი ეს არის აქ ძალიან დიდი განსხვავება ჩვენსა და ამ კომპანიებს შორის. ამ არგუმენტით იქნებით წარმოდგენილები სტარტაპ გრაინდზე, როდესაც პოტენციურ ინვესტორებთან გექნებათ შეხვედრები და გასაუბრებები და ტრენინგები? ამ არგუმენტით, კიდევ იმ არგუმენტით, რომ უკვე რამდენიმე ათას მომხმარებელს მომემსახურეთ, დაკმაყოფილების 100%-იანი ნიშნული გვიჭირავს და კიდევ იმ არგუმენტით, რომ თვეში დაახლოებით 3-ჯერ ვიზრდებით. ეს არის ბოლო 6 თვის მონაცემები, ხო? რამდენადაც ვიცი, დაახლოებით 5 თვე არის, რაც ფუნქციონებს. მოდი სტარტაპ გრაინდზე უფრო მეტი ვიკითხოთ, რა შესაძლებლობას მისცემს ისეთი ტიპის კომპანიას, როგორც არის Karo, ამ ზამთრის შეკრება, იმიტომ რომ საფულში იყო კიდევ ერთი და ძალიან საინტერესო იყო მათ შორის ერთი რესპონდენტი ხოთა შორის, რომელიც ამ სტარტაპ გრაინდს ესწრებოდა Forbes-ის გარეგანაც მოხდა რაღაც რამდენიმე თვის წინ, მაგრამ მოდი მე ახალზე ვიკითხავ, რა შესაძლებლობა არის Karo-სთვის სტარტაპ გრაინდს? სულ შორს ერთ დავამატებ, რომ მე თვითონაც ვისარგებლე Karo სერვისებით და ნარკოტიკებით არის ერთხელ როგორც კი გასინჯა უკან დაბრუნების საშუალება აღარ არის, იმიტომ რომ 3 საათი დამიზოგა და აქ ჭირდა დაბრუნებაზე შეეხება აყევიანად აბრუნებენ და მაგარსაც აკეთებენ. ჩემთვის საინტერესო სხვათა შორის იყო ტექნოლოგიების ამოქმედების ნაწილში ამ კომპანიით დაინტერესება, იმიტომ რომ დაწესებულ ყოველთვის აპრაქტიკული. ძალიან კარგად არის შეფერილი და ყველაფერი. кейსი იყო 3 საათიანი რიგები იყო და ჩვენ მომხმარებელს საშუალებას ვაძლევთ რომ 3-4 საათი არ ვდგარიყო რიგში და აი ამან ძალიან მაგრად იმუშავა, კი. მომხმარებელს თუ საერთოდ ნიკა მე მგონი მან რიგის თემაც დევალვირდა თქვენი ჩართულობით, იმიტომ რომ მანქანის ბეპატრონეს აღარ აინტერესებს რიგში დგას თუ კოსმოსში გაფრინდება მასკთან ჩაწყობით საქმის. ხან სხვა რამეზე აქვს საუბარი და ამითი არის Karo მე მგონი ის სტარტაპ გრაინდზე კითხულობდით რაღაცას ანუ მე მოპატია. კი, სტარტაპ გრაინდი საშუალებას აძლევს. ანუ სტარტაპ გრაინდი ვიტყოდი რომ ერთ-ერთი ეს საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც ორჯერ ტარდება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის საუკეთესო ადგილი დამწყები სტარტაპებისთვის, რა თქმა უნდა, სერიის B ან შემდეგ რაუნდების სტარტაპებისთვის და სხვა კონფერენციები უფრო არსებობს, თუმცა ასეთი დონის სტარტაპებისთვის საუკეთესო ადგილი არის, იმიტომ რომ ყველა მიდის იმ მიზნით, რომ როგორც სტარტაპ გრაინდის ერთ-ერთი ღირებულებაა, მეგობრების შეძენა და არა კონტაქტების. მიდიან იქ არიან ინვესტორები, არიან სტარტაპები, დამფუძნებლები, პროფესიონალები, ვისაც ამ სფეროში ერთმანეთის დაკავშირება უნდა, ნაცნობობის და მეგობრობის შეძენა უნდა და ეს ყველაფერი ისახება არა მხოლოდ ანუ თავისთავად მოლოდინები ხშირად არის ისეთი, რომ აი მე ჩავალ, უცხონობს დაველაპარაკები 30 წამი და რამდენიმე მილიონი დოლარი წამოვალ სახში. სამწუხაროდ ესე არ ხდება, ესე უცნობს არავინ არ ენდობა როგორც წესი, თუ რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევა არ მოხდა, მაგრამ როგორც წესი ესე ისახება ისე რომ ნაცნობობა მყარდება, შემდგომ გრძელდება ურთიერთობა, ის აკვირდება
უსწრებდება თქვენს ზრდას და ასე შემდეგ და რაღაც მომენტის მერე ხდება ინვესტიციის მოძიდვა თქვენთან. როგორც ჩვენ გუშინდელ ლოკალური სტარტაპ გრაინდის სპიკერი იყო ლაშა ანთაძე და მისი ისტორია ზუსტად ასეთი იყო. ანუ სტარტაპ გრაინდზე იყო წარმოდგენილი, თუმცა არა საქართველოსდან, არამედ უკრაინიდან, იმიტომ რომ უკრაინელი თანადამფუძნებელი ყავს და იქ გაცნობილი კონტაქტების შედეგად რამდენიმე თვის მერე და 5-6 თვის მერე ზუსტად აღარ მახსოვს რომ მოახერხა ინვესტიციის მოზიდვა ამ სტარტაპ გრაინდზე მონაწილეობის მეშვეობით. მინდა შევეხო რომ ჩვენ სტარტაპ გრაინდზე ამ საერთაშორისო ღონისძიებაზე მივდივართ და მხოლოდ სტარტაპ გრაინდზე მონაწილეობას არ ვიღებთ, ყოველთვის ვაორგანიზებთ ხოლმე სხვა შეხვედრებს, მაგალითად შარშან და წელსაც იგივე მიზნები გვაქვს დავაორგანიზებთ შეხვედრა ქართულ დიასპორასთან, იყო შედარებით მცირე ჯგუფი, იყოს აზა ფაჩულია მაგალითად ნიკოლოზ ალდასტანიშვილი, ირაკლი არაშიძე, იგივე ჯორჯ არისონი და ჯორჯ არისონთან და ერთ-ერთ ქართულ სტარტაპთან შედგა საინტერესო თანამშრომლობა, მე მათ გააკეთეს ერთობლივი პროექტი და ეხლა ჯორჯი აპირებს რომ დაეხმაროს მათ ინვესტიციის მოზიდვაში უკვე სილიკონ ველიში, ანუ ისინი უკვე წასულები არიან იქ და სხვა მოლაპარაკებებზე იღებენ მონაწილეობას. ასე რომ ოქროს კაცია ჯორჯი, ოქროს. კი, ძალიან მონდომებულია საქართველოს დახმარებაზე. კი, და შიფტით და ბევრი სხვა თემით მე მქონდა პატევი რომ ჩემთვის ირაკლი არაშიძე, ჩემთვის ჯორჯ არისონი და მე ინტერვიუებინა პირადად და მართლა საოცარი ადამიანია და დარწმუნებული ვარ თქვენი პლატფორმის, თქვენი კონტაქტების საშუალებით ბევრ საინტერესო кейსებს შეგერავს თბილისშიც და საქართველოში. სხვათა შორის მაგაზე ვიტყვი ორი სიტყვით 550 ქალაქში ტარდება სტარტაპ გრაინდი და შარშან ჩვენი ადგილობრივი თავი ესე ეძახიან სტარტაპ გრაინდში მე-14 ადგილას იყო ამ 550-დან, ანუ საკმაოდ დიდ წარმატებას. რამდენიმე კრიტერიუმით ვასწრება, რამდენი ადამიანი მოვიდა, რამდენი ფული დაწერა სტარტაპ გრაინდმა, ანუ რამდენი ბილეთი იყიდა ხალხმა, რამდენად დაინტერესება იყო, რამდენი მედიას მისვლა და ასე შემდეგ. და ერთი რაც ანუ შარშან რასაც საფუძველი ჩაიყარა, შარშან პირველად დავიწყეთ ლაპარაკი იმაზე, რომ რეგიონალური სტარტაპ გრაინდის კონფერენციის ჩატარება გვინდოდა საქართველოში. ნუ მაშინ პირველი მოლაპარაკება იყო და მეც ძალიან ახალი შეერთებული ვიყავი და საერთოდ ვინ ხართ, რა გინდათო, ესეთი კითხვები იყო. ლონდონში უკვე 20 კაციანი დელეგაციით ვიყავით, 25-ით ვაპირებდით, მაგრამ 5 კაცს სამწუხაროდ ვიზა არ მისცეს, სხვა შორის ორი მაქედან ჩვენი სპონსორი იყო. და ეს ერთ-ერთი კონკურენტული უპირატესობაა საქართველოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრისთვის მარტივია ვიზის მიღება და სულ 3 რეგიონალური სტარტაპ გრაინდის კონფერენცია ტარდება, ანუ არა საერთაშორისო, მაგრამ რეგიონალური და გვინდა რომ საერთაშორისო სტარტაპ გრაინდების მერე ნოემბერში ჩვენ ჩავატაროთ ყველაზე საუკეთესო სტარტაპ გრაინდის კონფერენცია მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ შევაჯამეთ ზაფხულის წლევანდელი გუშინდელიდან გამომდინარე და იმ მონაცემით რომელიც დღეს გვაქვს, რას პერსპექტივას აჩენს სტარტაპ გრაინდთან დაკავშირებით და რამდენად გავიზარდეთ უკვე მესამეთ იმართება, მე მგონი თუ შეიძლება მეშლება რაოდენობრივად საქართველოს თბილისში სტარტაპ გრაინდი? ხო. არა. სტარტაპ გრაინდი ყოველ თვეში ერთხელ არის ლოკალური ღონისძიებები გვაქვს თვეში ერთხელ, სადაც სტარტაპ გრაინდის კონცეფცია არის განათლება, დაკავშირება და ინსპირაციის მიცემა. ანუ ყავს ხოლმე სტარტაპების დამფუძნებლები, წარმატებული სტარტაპების დამფუძნებლები, ან ინვესტორები, ან ეკოსისტემის მნიშვნელოვანი მონაწილეები და როგორც წესი ვცდილობთ ხოლმე რომ საერთაშორისო სპიკერები ყავდეს, წარმოადგენლები, რატომ? ერთი რომ აი ნიკა შემთხვევაში რაც იყო და ჩემ შემთხვევაში რაც იყო. აქ როდესაც აკეთებ და მოღვაწეობ, არის რაღაცა მოკლედ ამ აქაურ მენტალიტეტში, აქაურ რეალობაში იკეთებ. და მე ცოტა ძნელია ანუ იმ ქვეყანაში, მაგალითად ამერიკაში რა პრობლემები აქვს ხალხს, სოფლიოში რა პრობლემები აქვს ხალხს და ვირაზე მუშაობს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი პრინციპში სტარტაპ გრაინდის აი ესეთი საერთაშორისო გამოცდილებების დაკავშირება ერთი ადგილობრივი სპიკერების ჩამოყვანით და მეორე მხრივ აი ამ საერთაშორისო კონფერენციაზე მონაწილეობით და სწორედ ეს იყო ნიკას შემთხვევაში, ანუ შარშან იყო ნიკა ჩვენთან ერთად და ყველანი პრინციპში ვიყავით ну ჩვენი წარმოდგენებით რომ როგორი იყო სტარტაპი, როგორი იყო სილიკონველი, როგორ მუშაობდა იქ ყველაფერი და ამან მოახდინა დიდი გარდატეხა და ცვლილება. ნუ ნიკა მაშინ სხვა რაღაცაზე მუშაობდა, იქ შეხვდა ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს და მიიღო ინსპირაცია იმისთვის რომ აი ეს გაეკეთებინა როგორც ახლა აკეთებს და საკმაოდ წარმატებულადაც კი. და ესეთი ზრდით, რასაც ქარვაჩვენებს. ესეთი ზრდით, კი. ძალიან ნიკა რაღაც მე ჩემი კითხვა თუ რაღაც რეზუმირებაში დაგეხმარება ჩვენი ეთერის არის შემდეგი. კარუს აქვს დარწმუნებული ვარ გაწერილი თავისი სამოქმედო გეგმა. რა არის ის ძირითადი გამოწვევები იმ ზრდის ფონზე, რომელსაც თქვენ ასახელებთ, რომელიც 2019 წელს გაქვთ გაწერილი.
ესე იგი, ქაროს რა თქმა უნდა გვაქვს ესეთი გეგმა ჩამოყალიბებული, რომ ვიცით რომ აი რა თვეების მანძილზეები უნდა ვაკეთოთ, მაგრამ სტარტაპი იმდენად ადრეულ ეტაპზეა, რომ ეს გეგმები თითქმის ყოველ კვირას ის 5 თვეზე ვლაპარაკობ ჩემში. ის რო ესე სწრაფად იზრდება და უკვე ამხელა გახდა და წინა თვეში ამის ნახევარი ავტოასისტენტები იყვნენ დასაქმებული, ვიდრე ახლა არის და ოფისის ძალიან სწრაფად იზრდება, ეგ ანუ ერთი დიდი ქარიშხალია ეხლა სიმართლე გითხრათ ქაროში და ეს ყოველკვირა ყველანაირი გეგმა რაც არ უნდა იყოს იცვლება. საჭიროებებს ხედავთ რომ უფრო ჩამოყალიბებული პროცესი იყოს, პროდუქტი უკეთესი გახდეს, პლატფორმა უკეთესი გახდეს, საიტზე იმხელა ტრაფიკია, რომ ეხლა უკვე გადაგვაქვს საიტი native-ზე რომ უფრო სწრაფად იმუშაოს, სერვერები, ანუ ძალიან ბევრი რაღაც არის ერთდროულად მოსაწესრიგებელი და ეს ამერიკაზე რაც მინდა ვთქვა, ის არის რომ ეს იყო ერთი დიდი რევოლუცია ტვინში ჩვენთვის ყველასთვის იქ რო ჩავედით, იმიტომ რომ საქართველოში რაც არ უნდა დინამიურად იყო და ის ბიზნეს კულტურა მაინც ისეთი განვითარებული არის როგორც იმ ქვეყანაში და იქ აი ეს ქარიშხალი რომ ესე უნდა იყოს, არის ჩვეულებრივი ამბავი და ჩადიხარ, ხედავ რომ 100-ია, ყველა 100-ია, ეს ჩვეულებრივი ამბავია, ხედავ რომ ქუჩაში გადიხარ და ამერიკა რომელიც ჩვენთვის აქამდე იყო ეკონომიკური გრაალი, ასე ვთქვათ, მიუწვდომელი ადგილი, არის ჩვეულებრივი ქვეყანა, სადაც ჩვეულებრივი ხალხი ცხოვრობს და შეგიძლია ჩვეულებრივად დაელაპარაკო. და თითქოს ანუ ხელშესახები ხდება და ის მომენტი აღარ გაქვს, რომ აი იქ რაღაც განსაკუთრებულია. სტარტაპ გრაინდმა ეს რო გააკეთა, ამით შემიძლია ვთქვა, რომ ყველანი ძალიან წინ წაგწია იქ ჩასვლის შემდეგ. ეს იყო ძალიან მაგარი. აი გეგმებს რაც შეეხება, ამას დაუბრუნდები ქაროს გეგმებს. შემდეგი რამდენიმე თვის განმავლობაში, რა თქმა უნდა, გვაქვს ჩვენი წარმოდგენები რა იქნება, თუმცა ამაზე წინასწარ ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ რამდენიმე ინოვაციურ მიდგომას და არა პროდუქტ შეეხება ეს და გვინდა რომ ეს დავტოვოთ ისე როგორც არის, სანამ უკვე არ გავაკეთებთ. მაინტრიგებელი ანონსის ხო, რაღაც ამგვარი შეიძლება გამოვიდა. ერთ პატარა იმას ჩავრთავ ამერიკასთან დაკავშირებით, ანუ იქ ჩვეულებრივი და ყოველდღიურობა არისო და იქ მოკლედ ტაქსისტის შევხვდა, რომ რაღაც Uber-ით მგზავრობდით და იმან თქვა, რომ კი, მეც ერთი კომპანიიდან უკვე დაიგზავნა, ანუ ჩემი სტარტაპი მქონდა ერთი კომპანია და დაიგზდებული ვიყავი, სულ ტაქსისტის მძღოლი კი არ ვიყავიო, პრაქტიკულად ესე გამოვიდა იქ. ჩვენთან რო დიპლომი და სამდიპლომიანები არიან, იქ სტარტაპერია. სულ ტაქსის მძღოლი კი არ ვიყავი, ჩემი სტარტაპიდან ვარ დაიგზდებული. გიორგი ტუხაშუ სტარტაპ გრაინდ თბილისის შეფს მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უთხრა. გარდა იმისა, რომ იყო ჩვენთან გადაცემაში და რომ მოგვეცა საშუალება გავსაუბრებოდით ნიკა აბაშიძეს, ქაროს დამფუძნებელს და დირექტორს. ჩვენ კიდევ ერთხელ გავცვლით დღეს კონტაქტებს ნიკასთან, საიმისოდ რომ დაანონსებული ქაროს სიახლეები BMG-ს ეთერში მომავალშიც გააჟღეროს. მადლობა მათ სტუმრობისათვის. სხვათა შორის მანქანებთან დაკავშირებით და გავაგრძელოთ საქმიანი დილა, ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ. მანქანის ყოველ უმეტეს შემთხვევაში უბრალო საჭიროება არის, თუმცა ზოგიერთი ავტომობილი უბრალოდ ფუფუნების საგანია და ასე დროს სურვილების და შესაძლებლობების ერთმანეთთან თანხვედრა ხშირად იშვიათობაა. საოცნებო ავტომობილზე ფიქრში სალომე ჭიპაშვილმა მსოფლიოს ყველაზე ძვირად ღირებული ავტომობილების ჩამონათვალს გადაავლო თვალი და სიმართლე გითხრათ, რომელი ჟიარჩი არც მიკითხავს, რატომ ამას მაყურებელი მარტივად მიხვდება და ცოტა საოცნებას თქვენს დაგიტოვებთ. პირველად $13 მილიონ შეფასებული Rolls-Royce Swiftail იკავებს. ეს ფუფუნების ავტომობილი 2017 წელს გაერთიანებულ სამეფოში გამოუშვეს და მას მერე რეიტინგებში ლიდერის პოზიციას ართმობს. Rolls-Royce Swiftail ხელით აწყობილია და მისი დიზაინი 1920-30-იანი წლებიდანაა შთაგონებული. Maybach Excelero ერთ-ერთი მაღალი ხარისხის ავტომობილი, რომელიც $8 მილიონადაა შეფასებული. პირველად ეს ავტომობილი გერმანულმა კომპანიამ Maybach Motor Embussi 2005 წელს გამოუშვა. Maybach Excelero-ს ინტერიერში მუქი შავი და წითელი ტყავია გამოყენებული. ეს მანქანა მომღერალ Jay-Z-ის ერთ-ერთი სიმღერის კლიპშიცაა გამოყენებული. Koenigsegg Trevita $5 მილიონი ღირებულებით მესამე ადგილს იკავებს. Koenigsegg Trevita შეზღუდული რაოდენობითაა გამოშვებული. ეს კომპანია ცნობილია თავისი უნიკალურობით, კომფორტით და ხარისხით. Lamborghini Veneno ეს არის შეზღუდული რაოდენობით გამოშვებული, მაღალი ხარისხის $4.5 მილიონ სუპერსპორტული ავტომობილი. იგი იტალიური წარმოშობისაა და სპეციალურად სპორტული ავტომობილების მოყვარულებისთვისაა შექმნილი. სახელი Veneno ცნობილი საბრძოლო ხარის პატივსაცემად დაერქვა, რომელმაც 1914 წელს გამართულ ბრძოლაში თავისი ტორეადორი მოკლა.
საქართველოს ბუგატი ვეირონი ასრულებს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული მანქანა. თითქმის $3.5 მილიონ მანქანის დიზაინი თავდაპირველად Volkswagen გრუპის მიერ შეიქმნა, ხოლო ავტომობილი საფრანგეთში კომპანიამ ბუგატი გამოუშვა. საქართველოში თხევადი ჟანგბადის საწარმო შეიქმნა მან დაახლოებით 4 დეკემბრიდან ყოველთვიურად საშუალოდ 30 ტონა თხევადი 30 ტონა ჟანგბადის გაყიდვა დააფიქსირა. ეკონომიკის სამინისტრო უსაფრთხო ინტერნეტის სტრატეგიაზე მუშაობს და ამ მიზნის მისაღწევად შესაძლოა ინტერნეტ ოპერატორებს ახალი ვალდებულებები დააკისროს. ვალდებულებების დაკისრებაში მაგრებივად. ამასობაში კი ყატარული კომპანია მილაჰა საკონტეინერო გადაზიდვებს ფოთის სპორტშიც დაიწყებს. ეს თემა სხვათა შორის რაც ეხება მილაჰას ნიკა რევაზიშვილმა საქართველოს ელჩმა მსოფლიოს უმდიდრეს ქვეყანაში სწორედ მისი დახმარებით მოვიძიეთ ინფორმაცია, რომელიც მყისვე საერთაშორის პრეისის პრეზენტაციამდე BMG-ისთვის ყურადღების საგანი გახდა. ყატარის ერთ-ერთი უმსხვილესი საზღვაო გადამზიდავი კომპანია მილაჰა ფოთის სპორტში დაიწყებს ოპერირებას. დღეს კომპანიამ შავ ზღვაში ოპერირების დაწყების შესახებ უკვე ოფიციალურადაც განაცხადა. მილაჰა შავი ზღვის ექსპრესი საბერძნეთს, თურქეთს, რუსეთსა და საქართველოს აკავშირებს ერთმანეთთან. კომპანია რეგულარული საზღვაო გადაზიდვებისთვის 2 ხომალდს გამოყოფს, რომელთაც ჯამურად 2000 კონტეინერის გადაზიდვა შეუძლია. სწორედ ჩვენი საელჩოს მეგობრებო და პირადად ელჩის ბატონ რევაზიშვილის დამსახურებაა, რომ სრულიად გამძაფრებულ კონკურენციაში ფოთი ამ გადამზიდავის რუქაზეც და ინტერესშიც მოხვდა. ახლა ესეთია წარმატებები გარდუვალი, როცა თავდადებული, განათლებული და მაღალი კომუნიკაციის უნარების ელჩი ყავს გამწესებული შესაბამის პოზიციაზე, ასია ეს. და ბევრ სხვა საინტერესო თემებზე დღესაც ვისაუბრებთ, ვიცი რომ ანალიტიკისთვის სპეციალურად ელინე კვანჭილაშვილიც ამზადებს ძალიან საინტერესო საუბარს, თუმცა სხვადასხვა საერთაშორისო თემებს აუცილებლად მომიხილავთ დღეს ალექსი პეტრიაშვილთან ერთად, მაქსიმუმ 9 საათში ბუკა ჩვენთან ერთად გაუძღვება უკვე საქმიანი დილის ეთერს. მანამდე კი ცხადია ამ ყველაფერს მე და ანა შევავსებთ იმის სიცარიელეს, რაც ბუკას მოსვლამდე სუფევს ამ სტუდიაში. ბუკას აუცილებლად საინტერესო ამბებს დავახვედრებთ, თქმა უნდა, საქმიანი დილის მაყურებელს, იქამდე კი ბიზნეს სიახლეები უნდა გავაცნოთ. შესაძლოა სახელმწიფომ სასოფლო-სამეურნეო მიწებზე ფასები თავად დაადგინოს. აგრარული კომიტეტის თავმჯდომარის ოთარ დანელიას განცხადებით, ორგანო, რომელიც საქართველოში ჩამოყალიბდება, მიწის მართვის მიმართულებით ნორმატიულ ფასებს დაადგენს, ვინაიდან ბოლო პერიოდის გამოცდილებამ ბაზარზე არაადეკვატური ფასების ტენდენცია გააჩინა. ნორმატიული ფასები არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, იმდენად არაადეკვატურად ძვირს აფასებენ, ან არაადეკვატურად იაფს, რომ რეალურად საბაზრო ფასთან ახლოსაც კი არ არის. ამიტომ სახელმწიფომ უნდა აიღოს ეს მისია თავის თავზე, აცხადებს დანელია. მისივე თქმით, ორგანო, რომელიც მიწის მართვით იქნება დაკავებული, გააკეთებს რეესტრებს და მიწის კატეგორიებსაც განსაზღვრავს. საქართველოს ვალდებულია 2021 წლამდე უმუშევრობის კომპენსაცია დააწესოს. ეს პროფესიული კავშირების გაერთიანების ხელმძღვანელმა ირაკლი პეტრიაშვილმა გითხრა. ის ამბობს, რომ ამ ვალდებულებას ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება გულისხმობს. ამასთან პეტრიაშვილი აღნიშნავს, რომ მთავრობის თუ პარლამენტის წევრები მაქსიმალურად ცდილობენ ამას ხაზი არ გაუსვან. შეგახსენებთ, რომ წინა თვეში დარგობრივი ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულიამ თქვა, რომ უმუშევრობის კომპენსაციის საკითხზე მსჯელობა უნდა დაიწყოს. ამ სტუდიაში საუბრისას მან აღნიშნა, რომ იგეგმება ფინანსთა სამინისტროსთან და ეკონომიკის სამინისტროსთან თემაზე მუშაობაც, თუმცა უმუშევრობის კომპენსაციის საკითხზე რამდენიმე დღეში ფინანსთა მინისტრმა თქვა, რომ ამ ეტაპზე უმუშევრობის კომპენსაციის საჭიროებას ის საერთოდ ვერ ხედავს. 2018 წელს 105 ექიმს საექიმო საქმიანობის უფლება შეუჩერდა, 2 ექიმს კი საერთოდ გაუუქმდა. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტომ გაავრცელა. ანგარიში ნათქვამი არის, რომ 235 ექიმს წერილობითი გაფრთხილება მიეცა. 105 ექიმის შემთხვევაში სახელმწიფო სერტიფიკატის მოქმედება სხვადასხვა ბადით არის შეჩერებული, 2 შემთხვევაში კი სახელმწიფო სერტიფიკატი გაუქმებულია. 6 ექიმს პროფესიული პასუხისმგებლობა არ დაკისრებია.
საპარტნიორო ფონდის კუთვნილი საავადმყოფოები კი ზარალზე მუშაობენ. შპს კლინიკების მართვის კომპანიის მეშვეობით ფონდის 3 საავადმყოფოს, ბავშვთა ინფექციურ საავადმყოფოს, რესპუბლიკურ საავადმყოფოს და ონკოლოგიის ეროვნულ ცენტრს მართავს. სახელმწიფოს კუთვნილი საავადმყოფოების ჯამური ღირებულება 183 მილიონ ლარს აჭარბებს. კლინიკების მართვის კომპანიის მიერ გამოქვეყნებული ფინანსური ანგარიშის მიხედვით კი კომპანიამ 2017 წელი ზარალით დაასრულა. შემოსავალი სამედიცინო საქმიანობიდან ამ ანგარიშის მიხედვით 19 მილიონ ლარს აღემატებოდა, თითქმის 20 მილიონი იყო. სხვა შემოსავალი კი თითქმის 3 მილიონ ლარს აღწევდა, რაც შეეხება სრულ ზარალს, ამ შემთხვევაში თანხა 238,000 ლარში ადგენს. ბიზნესი პროდუქციის ეტიკეტირების ახალი წესის გადავადებას ითხოვს. რეგულაციები ძალაში 1 მარტიდან უნდა შევიდეს, თუმცა კერძო სექტორში აღნიშნავენ, რომ რეგლამენტის რიგი მუხლები ორმაგი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა და აქედან გამომდინარე ისინი თუ არ დაზუსტდა კომპანიებს გონივრული ვადა თუ არ მიეცათ კანონის ამოქმედება ბაზარზე მათ გაქრობას და პროდუქციის გაძვირებას გამოიწვევს. ეტიკეტირების ახალი წესი გასული წლის სექტემბრიდან უნდა შესულიყო ძალაში, თუმცა ის 6 თვით გადავადდა. სექტორში აღნიშნავენ, რომ ამ პერიოდში ცვლილება კიდევ ერთხელ შევიდა რეგლამენტში, რის გამოც მათ უკვე დამზადებული ეტიკეტების შეცვლა უწევთ. სურსათის ეროვნულ სააგენტოში რეგლამენტის შეცვლა, რაც პროდუქციის გამოშვების თარიღის მითითებას ითვალისწინებს, არ დაადასტურეს და მათ განაცხადეს, რომ კანონით ეს ვალდებულება ბიზნესს ისედაც ჰქონდა. ოპტიმალური ვადები რაც შეიძლება განისაზღვროს აღნიშნული პროცესის ბოლომდე მიყვანისთვის, ეს იქნება ალბათ წლის ბოლომდე პერიოდი. ჩვენ ამ შუამდგომლობას გავაკეთებთ მთავრობასთან იმისათვის, რომ კომპანიებს ჰქონდეთ საშუალება უფრო მეტი კომუნიკაციის საშუალებით უფრო მეტად გაერკვნენ იმ საკითხებში, რომელიც დღეს ითხოვს უფრო მეტ განმარტებას, გაურკვეველია და ჩვენ არ გვინდა, რომ 1 მარტის შემდეგ აღნიშნული გაურკვეველი საკითხები იქცეს კომპანიების დაჯარიმების საფუძვლად, რაც მათთვის არ იქნება სასურველი. ნაჭიროა უფრო მეტი კომუნიკაციით პროცესის ისე წარმართვა, რომ ეს იყოს უმტკივნეულო ბიზნესისთვის და საბოლოო ჯამში მომხმარებელზე არ აისახოს ფასების გაზრდის მიმართულებით. 31 ოქტომბერს შესული ცვლილებით არაფერი სიახლე და ზედმეტი ბიზნესისთვის არ დამატებულა. ეს ეხლა მოქმედი, რაც არის ეტიკეტირების დადგენილება 451 დადგენილება, ბიზნესი ისედაც ვალდებული იყო დამზადების თარიღის რომ მიეთითებინა სურსათზე, ამჯერად ამ ოქტომბერში შესული ცვლილებით იგივე დამზადების თარიღი და პირიქით დაშვება პარტიის ნომერით. ან დამზადების თარიღი უნდა მიუთითოს, ან პარტიის ნომერი, რომელიც ისედაც ეთითება. სურსათის ეროვნული სააგენტო არ არის მაგის არ ვადის გამგრძელებელი, თუმცა ჩემი აზრით ბიზნესს ჰქონდა საკმარისი ვადა, რომ მომზადებულიყო. საქართველოში თხევადი ჟანგბადის საწარმო შეიქმნა. BMG-ის med პროექტის გაყიდვების დირექტორმა უთხრა, რომ საწარმო ფუნქციონირება 4 დეკემბერს დაიწყო და ყოველთვიურად კომპანია საშუალოდ 30 ტონა ჟანგბადს ყიდის. კომპანია med projects 2017 წელს სიმბოლურ თანხად ერთლანად გადაეცა მიწისნაკვეთი დედაქალაქში, რომელიც მანამდე სახელმწიფოს საკუთრებაში იყო. კომპანია ვალდებულებას იღებდა ამ შეთანხმებით, რომ 700,000 ლარზე მეტის ინვესტიცია განახორციელებინა და პროდუქციის გამოშვება 2 წლის განმავლობაში დაეწყო. დევნილი ოჯახებისათვის კი 700-ზე მეტი ბინის შესყიდვაზე კონკურსია გამოცხადებული. ჯანდაცვის სამინისტრო თბილისში დაახლოებით 700 გორში კი 40-მდე მშენებარე ბინას შეისყიდის. დედაქალაქში მხოლოდ ერთოთახიანი და ოროთახიანი ბინების შეძენის საკითხი განიხილება, რადგან სამინისტრომ 550 სამოთახიანი ბინა გასულ წელს უკვე იყიდა. მშენებლობების დასრულების საბოლოო ვადად 2020 წლის 30 ივნისია განსაზღვრული. ეკონომიკის სამინისტრო კი უსაფრთხო ინტერნეტის სტრატეგიაზე მუშაობს და მიზნის მისაღწევად შესაძლოა ინტერნეტ ოპერატორებს ახალი ვალდებულებები გაუჩნდეთ. მთავრობა შეადგენს ინტერნეტ საიტების ეგრეთ წოდებულ შავ სიაშს, რომელიც მათი თქმით უარყოფით ზეგავლენას ახდენენ სკოლის მოსწავლეებზე და მოზარდებზე. მშობელს კი ექნება შესაძლებლობა, რომ ინტერნეტ პროვაიდერს მოსთხოვოს ინდივიდუალურად დაბლოკოს ეს საიტი, რომლის სივრცეში ამ ვებგვერდზე შესვლა შეუძლებელი იყოს. ეკონომიკის სამინისტროში ამ თემაზე განმარტავენ, რომ საიტების ეგრეთ წოდებული შავი სია ევროკომისიის მიერ უკვე შედგენილია, თუმცა ვებგვერდების სიის გაფართოება არ არის გამორიცხული.
კანონმდებლობის ნაწილში შესაძლებელია გათვალისწინებული იქნეს ამაზე რა თქმა უნდა მუშაობა მიმდინარეობს, გათვალისწინებული იყოს ის საიტები, ასე ვთქვათ, ინგლისურს ვიხმარებ black საიტები, რომელიც უნდა დაიბლოკოს რეალურად და რომელზეც ვლომაც უნდა შეეზღუდოს მოსწავლეებს და განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობას, თუმცა ეს პირდაპირ ასე ვთქვათ დაბლოკილი არ იქნება. მშობელს უნდა კონდეს საშუალება იმისა, რომ მიმართოს ტელეკომ ოპერატორს თუ მას სურს ამა თუ იმ საიტის, რომელიც არის blacklist-ში, ასე ვთქვათ, შავ სიაში მოქცეული, დააბლოკინოს მის პროვაიდერ ოპერატორს. ბაკის მედიათეკაში მემორანდუმი თბილისის მუნიციპალიტეტის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანებასა და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის გაფორმდა. ორი პროექტია დაგეგმილი, რომელიც 1 მარტიდან იღებს სტარტს. ბაკის მედიათეკის ვერანდაზე მოეწყობა სამეცნიერო კაფე, რომელიც ფარგლებშიც კვირაში ერთხელ სტუდენტებისა და ნებისმიერი დაინტერესებული პირისათვის უნივერსიტეტის პროფესორები სხვადასხვა დარგობრივ ლექციებს ჩაატარებენ. ლექციების კურსზე დასწრება კი თავისუფალი იქნება. სტუმრებს ვერანდაზე მყუდრო გარემო დახვდებათ და გარდა ამისა პარკეთილის მედიათეკაში უნდა გაიხსნას საკვირაო სკოლაც აბიტურიენტებისათვის. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორები ეროვნული გამოცდებისათვის მოსამზადებელ კურსს 2 საგანში ჩაატარებენ. გაკვეთილზე დასწრება კი აბიტურიენტებისათვის თავისუფალი იქნება. ძალიან საინტერესო პროექტ ჩაეყრება საფუძველი. ვაკის მედიათეკაში შეიქმნება სამეცნიერო კაფე, სადაც სხვადასხვა პროფესორ-მასწავლებლები კვირაში ერთხელ ჩაატარებენ სხვადასხვა ლექციებს და ასევე ვარკეთილის მედიათეკაში აბიტურიენტებისათვის შეიქმნება კურსი. ჩვენ მათ მოვამზადებთ, ასე ვთქვათ, მისაღები გამოცდებისათვის და აქაც თავისუფალი იქნება დასწრება, სრულად უსასყიდლოდ ხდება ეს ყველაფერი. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტისათვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რაც უწოდებენ ხოლმე უნივერსიტეტის მესამე ანუ ცოდნის არამხოლოდ შექმნა და გადაცემა სტუდენტებისათვის, არამედ გავრცელება უნივერსიტეტის კედლებს მიღმა საზოგადოებაში, მისი გამოყენება და შესაბამისად ის ორი პროექტი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ თბილისის მერიასთან და ბიბლიოთეკების მულტიფუნქციურ გაერთიანებასთან ერთად, არის სწორედ ამ მესამე მისიაზე მიმართული. ველა აუქციონთან თანამშრომლობის შედეგად უკვე მესამედ ექსკლუზიურად სოლო მომხმარებლებისათვის 7 თებერვალს ჭავჭავაძის სოლო ლაუნჯი გამორჩეული და ცნობილი მხატვრების ფერწერული და გრაფიკული ნამუშევრების აუქციონია დაგეგმილი. აუქციონის დაწყებამდე მარიამ ადამია დაგვეთვალიერებინებს თუ რომელი მხატვრების ნამუშევრების შეძენა შეგეძლებათ და რა უპირატესობით ისარგებლებენ თავად ამ აუქციონის მონაწილეები. ლადო გუდიაშვილი, ელენე ახვლედიანი, რუსუდან ფეტუიაშვილი, ოლეგ წიმჩენკო და კიდევ ძალიან ბევრი მხატვრის ნამუშევარია. ის ნახატები, რომელსაც თქვენ ახლა კადრში ხედავთ. გამოფენის მიზანი კი აუქციონია, რომელიც სპეციალურად სოლო მომხმარებლებისათვის 7 თებერვალს გაიმართება. სოლოში გამორჩეული მხატვრების ფერწერული და გრაფიკული ნამუშევრების აუქციონამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება. 7 თებერვალს ნახატებისთვის ხელიდან ხელში და კედლიდან კედელზე მოგზაურობა დასრულდება. ნამუშევრები ახალ მესაკუთრეებს გადაეცემა და სხვა კედლიდან უკვე ახალი ისტორიის წერა დაიწყება. ხოლო თუ კი გაქვთ სურვილი, რომ მოხვდეთ უნიკალური ნამუშევრების მესაკუთრეთა რიგებში, მიხრევით მარტივ ინსტრუქციას. ნაბიჯი პირველი, უნდა იყოთ სოლო და თქვენ ექსკლუზიურ ფაზად შეძლებთ დილოს შეძენას. ნაბიჯი მეორე, 7 თებერვალს უნდა დაესწროთ აუქციონს. ბოლო და გადამწყვეტი კი მესამე ეტაპია, ბრძოლა სასურველი ნახატის მოსაპოვებლად. ამის შედეგად კი სხვადასხვა დროის უნიკალური ხელოვანების ნამუშევრები თქვენს სახლშიც დაიდებს ბინას. საქართველო ცნობილია ღვინითა და ტურიზმით, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ხელოვნება კიდევ ერთი გზაა იმისთვის, რომ ქვეყანამ საკუთარი სიტყვა თქვას საერთაშორისო ბაზარზე. ამიტომაც აუცილებელია მსგავსი ღონისძიებები, რომ ყველამ გაიგოს ქართველი ნიჭიერი და ახალგაზრდა ხელოვანების შესახებ. მნიშვნელოვანია დარგის პოპულარიზაციის თვალსაზრისითაც ქვეყანაში და მის ფარგლებს გარეთ. ხელოვნების ნიმუში კი ერთ-ერთი საუკეთესო ინსტრუმენტია ინვესტორებისთვის. რაც შეეხება სოლო ლაუნჯში განთავსებულ ნახატებს, ჩვენ გავაერთიანეთ ერთ სივრცეში 43 ხელოვანის 50-ზე მეტი ნამუშევარი. ამ ნაკრების შექმნისთვის ჩვენ ორი თვეა ვიმუშავეთ, რადგან 300-ზე მეტი სურათიდან შეირჩა ის საბოლოო 50-ზე მეტი ნამუშევარი, რომელიც აქ არის წარმოდგენილი. ამოცანა არც
ისე ადვილი იყო, რადგან ჩვენ გვინდოდა ქართული ხელოვნების უდიდესი მრავალფეროვნება, რაღაც მთლიანად რა თქმა უნდა ვერ წარმოვადგენთ, მაგრამ მაქსიმალურად გვეჩვენებინა აი ამ ჩვენ კოლექციაში. და თითოეული სურათი ყოფილიყო არა უბრალოდ სურათი მხატვრისგან, არამედ კარგი ისეთი პერიოდის, რომელიც უფრო მეტად საინტერესოა და კიდე სხვა კუთხით ვარჩევდით. აქ წარმოდგენილი გვყავს ასევე მხატვრები, რომლებიც საქართველოში დიდად არ არიან პოპულარულები, თუმცა ძალიან წარმატებულები არიან საზღვარგარეთ და გვინდოდა რომ ქართულ მაყურებელს საზოგადოებას ეს სახელებით გაეცნო. ნამუშევრების გამოფენა სოლო ლაუნჯში რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდება და სოლოებს აქვთ შესაძლებლობა წინასწარ გაეცნონ ნამუშევრებსა და წარმოდგენილ მხატვრებს. ამ ყველაფრის მიზანი კი საქართველოში ხელოვნების სფეროს განვითარება, მონაწილეობის მიღება და მხარდაჭერაა. უპირატესობით კი ისევ სოლოების სარგებლობები, რომლებსაც ეძლევათ საშუალება ინვესტიცია თანამედროვე ხელოვნების ნიმუშებში ჩადონ. ჩვენ სოლოში ვთვლით, რომ ხელოვნების მხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე იმასაც ვთვლით, რომ ხელოვნება არის საუკეთესო ინვესტიცია და ზუსტად ამიტომ უკვე მესამედ ვატარებთ აუქციონს BI Auction-თან თანამშრომლობით. მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება, რადგან ძალიან მიყვარს ფერწერა, მე თვითონ დიზაინერი ვარ და მიყვარს ხელოვნება და რაც მთავარია, ისეთი ახლა დღეს მოვედი დავათვალე და ისეთი ნამუშევრები აღმოვაჩინე, რაც არ ვიცოდი და ძალიან დამაინტერესა, ესეც ჩემთვის რაღაცა ცნობადობის ამაღლება ამ სფეროში. აღსანიშნავია, რომ სოლომ გადაწყვიტა თავადაც შეგროვოს საინვესტიციო კოლექცია, რომელიც კონკრეტული არტისტების შემოქმედების უკეთგაცნობისა და საქართველოში თანამედროვე ხელოვნების განვითარების მიზნით სოლო ლაუნჯებში გამოიფინება, თუმცა უფრო დეტალურად აუქციონის შედეგებს მისი დასრულების შემდეგ დავითვლით. როგორი დუმალდა ხურა კადრი. სმარიამ ადამიანს ნამუშევარი იყო. მადლობა მას და წარმატებები ყველას. აუქციონზე, რომელიც გაიმართება ხვალ, როგორც ეს ჩვენ შევიტყვეთ სიუჟეტიდან, თლად პირდაპირ შემდეგ თემასთან ნამდვილად არ არის, მაგრამ ძალიან საინტერესო თემა არის. 2018 წელს ჩატარებული გამოკვლევების შედეგად, რომლის დროსაც სურსათის ეროვნულმა სააგენტომ არც მეტი არც ნაკლები 1176 ნიმუში შეისწავლა, ნორმასთან შეუსაბამობა მხოლოდ 23 შემთხვევაში არის დაფიქსირებული. რა იყო გამოსაკვლევი ნიმუშებს შორის? საუბარია რძის და რძის ნაწარმის 82 ერთეული, ხორცის და ხორცის პროდუქტების 335, თევზის და თევზის პროდუქტების 47, კვერცხის 68, ბავშვთა პროდუქტების 48, სანელებლების 127, თაფლის 11, სასმელების 108, პურ პროდუქტებისა და ბურღლეულის და ასევე ბოსტნეულის 340 ნიმუში. გასვეწლებთან შედარებით, ტყვის გადაჭარბებული ოდენობა არ გამოვლენილა ხორცის ნიმუშებში. შემცირებულია სუნელების ნიმუშებში აღმოჩენილი დარღვევების რაოდენობაც, რამდენად იძლევა სიმშვიდის უფლებას ეს შემცირებული სტატისტიკური მონაცემები ცალკეულ შემთხვევებში და რა საფრთხეებია აღმოჩენილი ნიმუშებიდან გამომდინარე, ამაზე სტუმართან უნდა ვისაუბროთ. გიორგი მიქაძე, სურსათის ეროვნული სააგენტოს სურსათის დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მიუხედავად იმისა, რომ გუშინ გავრცელებული ამ ანგარიშის მონაცემები გვეუბნება, რომ შაშენდელთან შედარებით უფრო ნაკლები იყო ისეთი ნიმუშების რაოდენობა, სადაც წყვის შემცველობა იყო დაფიქსირებული, შფოთვის მიზეზი მაინც გახდა ის ერთეული შემთხვევები, როდესაც სურსათის ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ წყვის შემცველობა რძეში, მაგალითად იგივე სუნელებებში მაინც გვხდება რიგ შემთხვევებში. რამდენად სტატისტიკური მონაცემები, რამდენად გვაძლევს შეშფოთების მიზეზს? პირველ რიგში დილამშვიდობისა მივესალმები ტელემაყურებელს. მინდა გითხრათ, რომ კონკრეტულად მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით ტყვია არ უნდა იყოს, როგორც ადამიანებზე ლაპარაკი, ადამიანებში არ უნდა იყოს, იკვლევენ მათ სისხლს, განსაკუთრებით ბავშვების და მოსულების სისხლს, საიდანაც წარმოვიდა ზოგადად ეს პრობლემა ნიუ-იორკის შესაბამისი ჯანდაცვის დეპარტამენტიდან და მინდა გითხრათ, რომ აქ საერთოდ ამბობენ, რომ ტყვი არ უნდა იყოს. ასეთია მიდგომა. თუმცა ტყვი არის ყველგან, ბუნებაში, ნიადაგში, წყალში, რომელიც გადადის მე სურსათზეც და ასევე ტყვი არის სამშენებლო მასალაში, კოსმეტიკაში, სადაც საღებავები გამოიყენება და საყოფაცხოვრებო ნივთებში. ეხლა რაც შეეხება დასაშვები ნორმებს. დასაშვები ნორმები ჩვენ რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ, თქვენ იცით, როდესაც შეფასება განხორციელდა ტყვიასთან დაკავშირებით კონკრეტულად სურსათთან მიმართებაში. და გარდა ამისა ჩვენ შემოვიღეთ დროებითი ზომები სუნელების და სანელებლების ეს მთავრობის 73 დადგენილებით. მაგრამ რამდენად აისახება აღნიშნული რაოდენობა ტყვის ადამიანების სისხლში დეპონირებაზე, ანუ დაგროვებაზე, ეს უკვე სხვა საკითხია. ამას
და ამაზე პასუხი სააგენტოს არ აქვს რეალურად ეს დაფიქსირებული ეს შესაძლებელია ხალხში სისხლში ადამიანებში სისხლში რა რაოდენობის არის ტყვია განსაკუთრებით ბავშვებზე არის ლაპარაკი. როდესაც მიზნებს შედეგობრივი კავშირი დადგინდება თუ რა არის წყარო შეიძლება სურსათის წყარო აქ ტყვის 10-15% იყოს და არა უმეტეს. მაგრამ როდესაც ეს დადგინდება უკვე ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ანუ ეს არ გვაქვს დადგენილი ამ ნიმუშებში საიდან შეიძლებოდა მოხვედრილიყო ეს ტყვის შედარებით მაღალი ამის კონცენტრაცია. დადგენის შესაძლებლობა სურსათის ეროვნულ სააგენტოს არ აქვს, იმიტომ რომ ეს შეიძლება ნიადაგიდან მოხდეს, შეიძლება ჰაერიდან მოხდეს, შეიძლება სულ სხვა ნარჩენებიდან მოხდეს მაგალითად. თუმცა გასულ წელს თუ თქვათ ხორცში ფიქსირდა წელს არ ფიქსირდება, რძეში რძესთან დაკავშირებით შარშანაც ფიქსირდებოდა. მაგრამ მონაცემებით მცირედ ზრდას აჩვენებს მე მგონი, ხო ამ წელში. მოდით ესე ვთქვათ, 2017 წელს ჩვენ ავიღეთ 712 ნიმუში და 97 დარღვევა ქონდა. ეს არის 13.6%. აი როგორ ადგენს საერთოდ რამდენი ნიმუში უნდა შეისწავლოთ და რამდენი ადამიანი შეისწავლოთ? თავისი მეთოდოლოგია აქვს ამას ჩვენ არ ვადგენთ პროგრამა, რომელ პროგრამაში შეგვყავს წინაწლის მონაცემები და სხვა მრავალი მონაცემი და ამის მიხედვით თვითონ პროგრამა ადგენს რა რაოდენობის ნიმუში უნდა პროდუქცია რაღაცა სხვა პრინციპით ირჩევა, ბატონ გიორგი თუ როგორ არის? ანუ ჩვენ გვაქვს სახელმწიფო კონტროლის წლიური პროგრამა, ეს არის ელექტრონული პროგრამა, სადაც წინაწლის გამოცდილებიდან, დარღვევიდან გამომდინარე, ავადობიდან გამომდინარე და სხვა კრიტერიუმებიც არის. ეს კრიტერიუმი შეგვყავს ამ პროგრამაში და პროგრამა გვეუბნება რა დენი რაოდენობის ნიმუში უნდა ავიღოთ ამა თუ იმ სახეობის სურსათი. წლევანდელმა გამოკვლევამ გავიგე როგორ უნდა გადავიდეს და მე უკვე გამოვიკვლიოთ მათ შორის მიზეშედეგობრივი კავშირიც. წლევანდელმა გამოკვლევამ რა დაფიქრების საფუძველი მოგცათ პირადად თქვენ და რა არის თქვენი გზავნილი საზოგადოებასთან? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ 2017 წელს ჰქონდა 13.6% დარღვევა, ნიმუშების რაოდენობა მცირე იყო წლევანდელ წელთან შედარებით. წელს გვაქვს ნიმუშებში 38%-იანი მატება, განსაკუთრებით ისეთ სურსათში, როგორიც ძალიან ხშირად მოიხმარება, მათ შორის ხორცი და ხორცის პროდუქტები, ბოსტნეული, ხილი, ბურღულეული, პური და ასე შემდეგ. ეს დამეთანხმებით, რომ თავარი მენიუა საქართველოში, ხო? აქ დარღვევები ჩვენ არ გვაქვს საერთოდ. რაც ავიღეთ. წლევანდელი დარღვევები ზოგადად არის 2%-იანი დარღვევა, ანუ 6.3-4%-ზე მეტით არის შემცირებული. ანუ შემცირების ტენდენცია 2%-იანია, მაგალითად 13.6%-დან 2%-მდე არის დაწეული. გასაგებია. ეს აღმოჩენა ტყვის. ეხლა რა სახეობის სურსათში აღმოგვიჩნდა ჩვენ ტყვია? ზედაძის პროდუქტებში 15 შემთხვევა 87-დან და სუნელ-სანელებლებში 127 ნიმუშიდან გვაქვს 8 ეს ბოდიში 8 შემთხვევა დარღვევა. ეს თუ ვიმსჯელებთ ასე, არ უნდა იყოს, არც ეს დარღვევა არ არის კარგი, მაგრამ შემცირება მისთვის ეს სტატისტიკა არაფერს ხო, მაგრამ შემცირება, მე მგონი შემცირება, დაახლოებით 7-ჯერ შემცირება, 600%-ით შემცირება, მე მგონი არ არის. რაიმე არის ამ კვლევებიდან გამომდინარე გასათვალისწინებელი მისაყოლი, რომელიც მიზეშედეგობრივი კავშირი დავადგინოთ, ან თუნდაც თემა მოიწუროს და არ დარჩეს ეხა ისე ნუ ჩამოვაყალიბებთ რომ თლათ იმაზე გავიდეთ რომ მე რა იყოს ცოტა ტყვია პრობლემაც არ არის ხო ამას მე თავიდან არ დავით თქვენ არ გეუნებით გეტყოდით რომ ესე იყოს სხვა რამეს ვამბობ ბატონ გიორგი კვლევისთვის რომ არ დარჩეს და ეს ყველაფერი როგორ მიყვეთ რომ დავინახოთ საერთო სურათი და მომხმარებლები მოსახლეობა ჩვენი საშუალებით ჩვენი პლატფორმის გამოყენებითაც თქვენ მე აქტიურად გიყურებთ სხვა მედია საშუალებებშიც გავაკეთოთ სწორი გზავნილები, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით კონკრეტულად რომელი ბრენდები შეამოწმეთ თქვენ, მე არ ვიცი ეს სოფტი პროგრამა როგორ რა ტიპის აცდენას უშვებს, იმიტომ რომ ხა რაღაცა დათქმები ყველა კვლევას აქვს, ხო ხვდები და აი ამ კითხვებზე მჭირდება უფრო პასუხი. კი ბატონო, მოდით ჩვენ ესე ვთქვათ, ჩვენ თუ გაინტერესებს რა რისკის შემცველია ტყვია, ეს დადგენილია ადამიანის ორგანიზმზე გავლენა, მაგრამ ჩვენ თუ გაინტერესებს საქართველოში რა არის რისკი, ამისთვის პირველ რიგში ხორციელდება პროგრამა, რომლის პასუხის შემდეგ ჩვენ გვეწოდინება ბევრი რამ. ანუ ადამიანებში, განსაკუთრებით ბავშვებში ჩვენ უნდა ვიცოდეთ არის თუ არა მათში ტყვია. ანუ კონკრეტულად ამ სურსათში რომ დარღვევაა ტყვიასთან დაკავშირებით, აისახება ეს, თუ ეს ადამიანში არ აისახა და იქ ტყვია არ აღმოჩნდა, ან ბავშვებში ტყვია არ აღმოჩნდა, პრობლემა არ არის, ხო, თავისთავად ეს ხო ადამიანის ჯანმრთელობაზე გავლენაზე გვაქვს ლაპარაკი. თუმცა ამის მისაღწევად მხოლოდ ადამიანებში სისხლში ტყვის კვლევა არ არის საკმარისი, აუცილებელია ფართო სპექტრის შეფასება, მათ შორის გარემო ობიექტების, ნიადაგის, წყლის, ასევე საყოფაცხოვრებო ნივთების, საღებავების, იმ გარემოს, რა გარემოშიც ადამიანები ცხოვრობენ, მე გითხარით, რომ ტყვია ყველგან არის. ყველაფერი ეს შესაძლებელია და შემდეგ გასათვალისწინებელია, რა წვლილი აქვს
აღმოჩენილ ყველასთან შედარებით. ჩემი ბოლოს წინა კითხვა ბატონ გიორგი. წარმოვიდგინოთ რომ აბსოლუტურად ამ კომპლექსურმა ღონისძიებებმა დაადგინა რომ მიუხედავად თქვენი კვლევისა ეს ყველაფერი არ იყო ასახული ადამიანის ორგანიზმში. აი წარმოვიდგინოთ აი ესეთი სურათი დადგა. ნიშნავს თუ არა ეს რომ თქვენი დეპარტამენტი მათ შორის თქვენი სამსახურიც მთლიანობაში ამ თემას ესე დატოვებს რომ იყოს ეხარჯის პროდუქტებში ეს თემა რაც და თუ ვაკეთებთ ამაზეც რეაგირებას, იმიტომ რომ ერთია რომ არაისახა შემდგომი კვლევიდან გამომდინარე, საერთო სურათიდან გამომდინარე, ამას რაც უშვებით, მაინც რომ არის რძეში, მაინც რომ არის სანელებლებში, ისევ ამერიკის ხმამ უნდა გადმოსცეს რაღაცა იქ გაზეთზეც იყოს, ხო ხვდებით ან ძალიან ბევრი ამერიკის ხმამ გადმოსცა, იმიტომ რომ ჩვენს ემიგრანტის ბავშვების სისხლში აღმოაჩინეს და არა შემდეგ გადავიდნენ სულ. მერე უკვე მიყვნენ. ეხლა მოდით ესე ვთქვა. თქვენ რასაც ამბობთ სრულად გეთანხმებით, მაგრამ თავარი მაინც არის ადამიანზე ზემოქმედება. ადამიანის ჯანმრთელობა სიცოცხლე ეს არის მთავარი. თუმცა ეს კონკრეტულად სურსათის ამა თუ იმ კატეგორიაში დარღვევა, ჩვენ გვაქვს ნორმატივი და მისი დარღვევა რა თქმა უნდა შესაბამისი ღონისძიებების და რეაგირების საფუძველია. ჩვენ ამ რეაგირებებს ვიდეთ კონკრეტულად ის 15-ვე დარღვევის შემთხვევაში ჩვენ ავგზავნებთ ამ გზის ბაზარზე განთავსება. ეგ პასუხი მინდოდა. ანუ ჩვენ უბრალოდ არ ვასახელებთ კომპანიებს, მაგრამ ვამბობთ რომ ამაზე რეაგირება ჩვენ ვიღებთ ზომებს, მათ შორის საჯარიმო სანქციები და რაც ყველაზე მთავარია, ასეთი სახის სურსათი ბაზარზე იკრძალება, ასეთი სახის სურსათის ბაზარზე გამოსვლა. ამაზე არის შესაბამისი საჯარიმო სანქციები. ძალიან მარტივად გეტყვით, ლოკალ და ნადგურდება ეს სურსათი. ჩვენ მივყვეთ ამ თემას უკვე იმ სტრუქტურებთან, ვიზეც ბატონი გიორგი საუბრობდა, რომ მთელი სურათი დაიდოს, გულისხმობ რომ კოორდინაცია მათ შორის როგორ იქნება. ფაქტები თუ ნახავრების განადგურებაში შეძლო არ იყოს შემდეგი კვლევისათვის რაღაც კითხვაზე პასუხი. მადლობა თქვენთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად და პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. გიორგი მიქაძე სურსათის ეროვნული სააგენტოს სურსათის დეპარტამენტის უფროს მასპინძლობთ საქმიანი ეთერში ამ თემასთან დაკავშირებით ნამდვილად საინტერესო იქნება სხვა ყველა უწყებების პასუხები, თუმცა აქ უნდა აღვნიშნო რომ ტყვის შემცველობაზე კვლევაზე რომელიც თქვენ ახსენეთ ძალიან მნიშვნელოვანი არის თავად მოსახლეობის აქტიურობა და ჩართულობა, იმიტომ რომ მათ შორის ამ სტუდიაში ჩვენ არაერთხელ მოვისმინეთ ამ კვლევის მონაწილეებისგან რომ მშობლები, ადამიანები უარს ამბობენ უბრალოდ ერთი ანალიზის ჩატარებაზე. არ არის პრობლემა სისხლის ჩაბარება, ეს თქვენი ჯანმრთელობის მომავალში ჯანმრთელობის უზრუნველსაყოფად არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნუ იტყვით უარს იმაზე, რომ უბრალოდ შემოწმდეთ თქვენ და თქვენი შვილები იმისათვის, რომ ვიცოდეთ რა პრობლემები შეიძლება არსებობდეს თქვენი ჯანმრთელობისათვის. მოკეთ მადლობა ბატონ გიორგის და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით კიდევ ერთი ძალიან საინტერესო თემით. უკაც მოვიდა ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი.
თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ოცდაცხრას კიდევ ერთი დაემატება და მაკედონია დღეს იმ მაგიდას ოფიციალურად მიუჯდება საქართველოსთვის ადგილს წლებია რომ ინახავენ. სწორედ დღეს 6 თებერვალს ნატო შტაბ-ბინაში ხელი მოეწერება მაკედონიის ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანების პროტოკოლს. 29 სახელმწიფო სპეციალური წარმომადგენელი ხელმოწერით გამოხატავს მზადყოფნას ახალი სახელი ჩრდილოეთ მაკედონიის ნატოს ოჯახში მიღებასთან დაკავშირებით და რა შეიძლება იყოს სხვა პირველი თემა გარდა მაკედონიის ნატოში გაწევრიანებისა. სწორედ ამ მნიშვნელოვანი ღონისძიებასთან დაკავშირებით ვიწყებთ საუბარს ბუკა პეტრეშვილის დღევანდელ რუბრიკაში, რომელიც სტუდიაში შემოგვერთა და მსოფლიო როგორც ასეთი შესაბამისად იწყება. ბუკა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ერთგულ მაყურებელს. ნამდვილად ისტორიული დღე არის, ნამდვილად სასიხარულო ამბავია. გულდაფუფული ევროატლანტიკოსებისთვის და ყველა მათთვის 80%-მდე საქართველოს მოქალაქისთვის, ვისაც სწამს და ჯერა რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი, ეს არის ნამდვილად ძალიან დიდი ფიძგი, ძალიან დიდი დასტური იმისა, რომ ნატოს კარი ღია, ნატოში გრძელდება ახალი წევრების მიღება. ჩრდილოეთ მაკედონიისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი საერთოდ მისი ქვეყნის სტაბილურობის, განვითარების კუთხით. ადგილთან დაკავშირებით მინდა გითხრა ანა და უთხრა ჩვენს მაყურებელს, იციან ჩემმა ნატოელმა თანამოაზრეებმაც ქართველებს გულისხმობ, რომ როდესაც ახალი ცენტრალური ოფისი შენდებოდა ბრიუსელში ნატოსთვის მზადდებოდა მქონდა ჩვენი შეკითხვები, რომ რამდენ კაცი არის მაგიდა გაშლილი და გითხრეს, რომ საქართველოსთვის ადგილი დარეზერვებულია. შესაბამისად, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი სვლა ნატოსკენ წყობრი ნაბიჯით, დემოკრატიული რეფორმებით, ქვეყნის სტაბილურობით და უსაფრთხოების გამტკიცებით. ჩრდილოეთ მაკედონიას რაც შეეხება, მინდა რომ ნამდვილად არ გამოხჩეს ამ შემთხვევაში და საბერძნეთის მთავრობასაც უნდა მიეგოს მისი წილი დამსახურება. პირველი ქვეყანა იქნება და ეს არის ერთ-ერთი პირობა სხვათა შორის, ეს საბერძნეთი იქნება პირველი ქვეყანა, რომელიც ზეგ 8 თებერვალს გაუკეთებს რატიფიცირებას შეთანხმებას გაწევრების ოქმს, რომელიც დღეს იქნება ხელმოწერილი. ამ პროცესს დაესწრება ჩრდილოეთ მაკედონიის საგარეო საქმეთა მინისტრი და მას მერე რაც საბერძნეთის პარლამენტი გაუკეთებს რატიფიცირებას ამ შეთანხმებას, მაკედონია ოფიციალურად დაიწყებს მისი ქვეყნის მოხსენებას როგორც ჩრდილოეთ მაკედონიად. რამდენ ხანს დაიკავებს, რამდენ დროს დაიჭერს ეს კიდევ ტექნიკური საკითხია, 29 წევრმა ქვეყანამ უნდა გაუკეთოს ამას რატიფიცირება. მონტენეგროს შემთხვევაში ეს იყო დაახლოებით 1 წელი, თუმცა არის მოლოდინი, რომ ეს 1 წელზე უფრო ადრე, 1 წელზე უფრო სწრაფად მოხდეს. მონტენეგროს შემთხვევაში ასევე გვახსოვს კარგად, რომ იყო რუსეთის მხრიდან მცდელობა პირდაპირ გადატრიალების მცდელობა, რათა შეეცვალათ ქვეყნის კურსი, ადრეც გვითქვამს აქ ამ ეთერიდან და ჩვენს ბლოგებშიც, რომ თითქოს მონტენეგროს ბალკანეთს ისეთი დატვირთვა არ აქვს რუსეთისთვის, თუ არ ჩავთვლით კონკრეტულად სერბეთს, ისეთი დატვირთვა არ აქვს, მაგრამ რუსეთს აქვს არც გეოგრაფიული შემხედლობა აქვს მაინც და მაინც, მაგრამ რუსეთს აქვს ყველგან თავისი, ესე იგი, არევის მცდელობა და ამ სტატუსის არად შენარჩუნება, სადაც საქმე ეხება ინტეგრაციას, სადაც საქმე ეხება განვითარებას, სადაც საქმე ეხება ქვეყნების უსაფრთხოების გამტკიცებას და ასე შემდეგ. განვითარებას და ინტეგრაციასთან დაკავშირებით კიდე მინდა მოგახსენოთ, რომ პრემიერ-მინისტრი, მაკედონიის პრემიერ-მინისტრი იმყოფებოდა გუშინ ბულგარეთში. ბულგარეთი არის ამჟამად ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა
და იქ გაკეთდა განცხადებაც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი, რომ ივნისში სავარაუდოდ ძალიან მაღალი ალბათობით ივნისში ჩრდილოეთ მაკედონია ოფიციალურად დაიწყებს ევროკავშირთან მოლაპარაკებებს, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია. ყველაფერი ეს მოხდა ამ სახელთან დაკავშირებით მიღწეული ეგრეთ წოდებული პრესპას შეთანხმების შემდეგ. სულ მესმოდა სკეპტიკოსების არგუმენტები ყოველთვის აგერ მაკედონიას 10 წელია უკვე აქვს მაპი, მაკედონია აგერ რამდენი ხანია ითხოვს ნატოში გაწევრიანებას, იმას არ უშვებენ, მაკედონიასაც კი არ იღებენ, საქართველოს ბედიღბალი განწირულია და სულ ტყუილია ეს და ტყუილი მცდელობა არის 27 წლის თავზე, 1991 წლიდან მოყოლებული მაკედონია დაუღალავად შრომობდა და მუშაობდა იმაზე, რომ ეს საკითხი მოხსნილიყო, ეს ბარიერი მოხსნილიყო, ეს არ იყო ადვილი თემა, ეს არ არის ადვილი არც მაკედონიის მაცხოვრებლებისთვის, არც საბერძნეთის მაცხოვრებლებისთვის, არა ერთგვაროვნად შეხვდნენ ზოგადად ამ, ესე ვთქვათ, სახელის ცვლილებას, მაგრამ საბოლოო ჯამში ჯანსაღმა აზრმა რეალურად სურვილმა ქვეყანაზე ზრუნვამ მომავლის პერსპექტივამ რომ ერთადერთი ყველაზე ღირებული, ერთადერთი ყველაზე სოლიდური საერთაშორისო უსაფრთხოების ორგანიზაცია არის ნატო და მაკედონიას რეალურად განვითარების პერსპექტივა სხვა ბალკანეთის ქვეყნებთან ერთად აქვს ევროკავშირსა და ნატოში გაწევრებით, შესაბამისად ეს ყველაფერი მივიდა ამ ლოგიკურ შეთანხმებამდე, მე თუ მკითხავთ, აქ არ იყო ძალიან დიდი რაღაცა იმ თემებთან შედარებით, რაც არის სხვა პრობლემური საკითხები, თუმცა მაინც ამდენი დრო დასჭირდა იმას, რომ მიღწეული ყოფილიყო შეთანხმება, საბერძნეთში ჰქონდათ გარკვეული შიშები, რომ ეს ჯერ კიდევ მიცემს ჩრდილოეთ მაკედონიას საბერძნეთის მაკედონიის ნაწილზე პრეტენზიების გამოცხადების და ასევე რომ ეს არ იყო მხოლოდ მაკედონელის მემკვიდრეობის საკითხი, ეს მიწებთან დაკავშირებული იყო. მაკედონიელებს ჰქონდათ პრობლემა, რომ რატო უნდა შეიცვალონ მათ სახელი იმის გამო, რომ საბერძნეთს არ მოსწონს მათი სახელი, თუმცა საბოლოო ჯამში პირდაპირ და ღიად რომ თქვათ ყოველგვარი შელამაზების გარეშე მაინც მაკედონიელებად დარჩებიან ოფიციალურ განცხადებებში, ტექსტებში, მიმართვებში, რა თქმა უნდა, ეს იქნება ჩრდილოეთ მაკედონიას, თუმცა საბოლოო ჯამში ესეთ მარტივ ხალხურ იგივე დიპლომატებს შორის საუბარში აუცილებლად შედეგი არის 27 წლის შემდეგ. შედეგი არის იენს სტოლტენბერგის თვიტი იყო ზუსტად, რომელიც აჩვენეთ ეხლა, რომ დღეს ისტორია დაიწერება, ნატო და მაკედონია დაწერს დღეს ისტორიას, რომელიც 30-მდე გაზრდის და მეც მაქვს ჩემი ოცნება, რომ ამ მაკედონიის, ესე ვთქვათ, თვითის მაგვარი საქართველოს მოხსენიები დაიწეროს მოვა ეს დღეს, მოვა ეს დროც აუცილებლად, როდესაც ნატოს გენერალური მდივანი სასურველია მოქმედი, თუ არა და ამავე ვადაშიც თუმცა შემდეგ ვადაშიც რო იყოს და ეს თვიტი ვნახოთ, ბედნიერები და კმაყოფილები ვიქნებით ყველა, თუმცა ამის ვინ არ იქნება კმაყოფილი, ეს პირდაპირ შემიძლია ვთქვა და მეგონი მარტივი პასუხი ამაზე, ეს იქნება რუსეთი, რომელსაც თავის შეხედულებები ყველაფერთან დაკავშირებით, მათ შორის იმ თემაზე, რომელიც გასულ კვირაში ვახსენეთ, როცა ამერიკა აცხადებს, რომ ბირთვული შეთანხმებიდან გამოსვლას აპირებს და აქაც ტრადიციული პოზიცია დაიკავა, ასე თქვა და მეც არ ჩამორჩებიო დასწრებაზე თუ საქმეო. რეალურად რა იცვლება? ნუ თავისი განცხადებები ქონდა თავის შინაარს ვლადიმერ პუტინს ახლა ამ თემასთან დაკავშირებით, რომ მე რას მერჩით, სხვები არ ასრულებენო და მეც დავტოვებ ამ შეთანხმებას. რეალურად რას შეიძლება ყველაფერს როგორც არის იმ ცნობილ რუსულ ცნობილ კომედიაში ბრილიანტოვая рука, виноватая я.
არ შველის ეს მთელი ნატო ერთსულოვანია ამაში 4 წლის მანძილზე ამერიკის შეერთებული შტატები ითხოვდა შეჩერებას იმ დარღვევით წარმოებული ტექნოლოგიების, რომელსაც რუსეთი აწარმოებდა ამ ტექნოლოგიებზე და ამ შეიარაღებაზე ჩვენ წინა გადაცემაშიც ვისაუბრეთ და პასუხიც რა თქმა უნდა არა მხოლოდ ეს იყო რომ არა ვარ მე დამნაშავე და სხვაგან ეძებეთ რეალურად დამნაშავე, პასუხიც იყო რომ მან მოიწვია თავის თავდაცვის მინისტრი, საგარეო საქმეთა მინისტრი, რის შემდეგაც თავდაცვის მინისტრმა გააკეთა მიცა დავალება და ღიად განაცხადა რომ მიღებული აქვს უმაღლესი მთავარსარდლისგან დავალება რომ დაიწყოს ახალი ტექნოლოგიების და ეს არის შეიარაღების კონკრეტული ტიპები, ეს არის კალიბრის ტიპის, ეს არის პოსეიდონის ტიპის და ეს არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წყალქვეშა, ასე ვთქვათ, ზუსტად ეს არის პოსეიდონი, წყალქვეშა ბირთვული უპილოტო რაკეტის წარმოება, რომელიც გააქტიურებს, ხოლო კალიბრი არის უკვე ხმელეთზე წარმოებული, ძალიან მნიშვნელოვანი შორმანძილებზე შეიარაღება და ეს არის პირდაპირი პასუხი რეალურად, რაც აქვთ გეგმაში, რაც აქვთ ეს შეიარაღების ზრბოლა ნამდვილად დაწყებულია, შეიარაღების ზრბოლაში მონაწილეობს მესამე ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშეს და ძალიან სერიოზული კონკურენტიც ეს არის ჩინეთი, რომელიც აწარმოებს ამ ტექნოლოგიებს, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების ამოცანა რეალურად არის როგორც რუსეთის შეკავება, ისე ჩინეთის შეკავება და ამ ესე ვთქვათ შეიარაღებისთვის ზრბოლაში ამერიკას აქვს უპირატესობა ერთმნიშვნელოვნად რუსეთთან მიმართებაში და ეს დარწმუნებული ვარ რომ და ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციას დარწმუნებულია რომ ამ ზრბოლაში რუსეთის ეკონომიკა და რუსეთის ხელისუფლება ამას ნამდვილად ვერ გაუძლებს ეს ყველაფერი თვითონ დაანონსება ამ ახალი შეიარაღების ამისი კომპიუტერით დემონსტრირება ვიცით ჩვენ ნახეთ ხო ჩარშან იყო ამ ახალი შეიარაღების დემონსტრირება კომპიუტერით ფართო საზოგადოების წინაშე ძალიან ბრავირებდა რუსეთის პრეზიდენტი რამდენ სულ ცოტა ხანში მას მეერე მოხდა რეალური ტესტი რეალურ ცხოვრებაში და სადღაცა გაუგებარ სივრცეში უგზო-უკლოდ ჩამოვარდა ეს მისგან ნაკები შეიარაღება რომელიც ამ კომპიუტერულ მულტიპლიკაციაში იყო დემონსტრირებული როგორც აი სოფლიოს ნებისმიერ წერტილში კრემლში ღილაკზე ხელის დაჭერით შესაძლებელი იყო ამ ესე ვთქვათ მიზნის მიღწევა და იყო ზე სახელმწიფო, ზე ზლავრი სახელმწიფო ბირთვული შეიარაღები და ბირთვული ტექნოლოგიები. ერთ ეს იმიტირებული ზე სახელმწიფოს ნამდვილად, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ თვითონ რუსეთშიც კი ექსპერტების შეფასებით, ჯანსაღად მოაზროვნე ექსპერტების შეფასებით, ეს არის ბლეფი, ეს არის ხრუშჩოვის ბლეფის გამეორებასაც კი უწოდებენ, რომ ისე ბლეფობს, როგორც ნიკიტა ხრუშჩოვი თავის დროზე მე მგონია რომ მაინც მოუძველდა უკვე მეთოდები პუტინს ეს რეალურად მაინც არაფერ სიკეთემდე მას არ მიიყვანს სხვათა შორის დღეს რონალდ რეიგანის დაბადების დღეა ადამიანის რომელმაც დაასამარა საბჭოთა კავშირი და სწორედ ამ ზრბოლაში და ვარსკვლავურ ომებში გამოიწვია და მან ძალიან დიდი როლი ითამაშა და ძალიან დიდი წვლილი შეიტანა საბჭოთა კავშირის დაშლაში და საბჭოთა კავშირის დასრულებაში ეს რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების მე-40 ლეგენდარულ პრეზიდენტს მაგრამ იმ ყველა თემაზე და არა მხოლოდ ამ თემებზე დღეს ძალიან ისეთი ხატოვანი
გამოსვლა ქონდა ამერიკის შეერთებული შტატების 55 პრეზიდენტ დონალდ ტრამპს, რომელმაც მეორედ მიმართა უკვე კონგრესს State of Union არის ესეთი ყოველწლიური მიმართვა. ცოტა გადადებული მიმართვა ქონდა, მაგრამ პატარა გაეწელათ, კი, ნამდვილად, იმიტომ რომ იქ იყო ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული შატდაუნი ამერიკის ისტორიაში ყველაზე ხანგრძლივი დაპირისპირება შევახსენებთ ჩვენს მაყურებელს, რომ ეს იყო დაკავშირებული მექსიკის საზღვართან კედლის მშენებლობასთან, მშენებლობის პრობლემასთან. ეს საკითხი რა თქმა უნდა არ დარჩა ტრამპის ყურადღების მიღმა. ამ მოხსენებაშიც საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი და სერიოზული ადგილი ეკავა. მან ისევ მიმართა კონგრესს, სენატს და კონგრესს, რომ დროა რომ ვითანამშრომლოთ, დროა რომ ერთად მივიდეთ იმ საკითხამდე, რომელიც არის ქვეყნისთვის ეროვნული საგანგებო ვითარების მნიშვნელობის და მასშტაბის. მან მოიყვანა კონკრეტული მაგალითები, რომ მექსიკური გენგის ცნობილი კრიმინალური დაჯგუფების MS-13-ის წარმომადგენელი მოკლეს ნიუ-იორკში, რომელსაც ჰქონდა მკვლელობის ცდელობა მშვიდობიანი მოქალაქის და ასე შემდეგ. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ ეს არის ერთი ნამდვილი სასწაული წარმოდგენა. აი ორ ესე ვთქვათ წარმოდგენა შეიძლება ადევნოს ადამიანმა თვალი. ერთი არის ყოველდღიურობაში არის ბრიტანეთის პარლამენტში და ბრიტანეთის პარლამენტის სპიკერი არის ჩემი აზრით აი ყველაფერი ერთობლიობაში მსახიობის პოლიტიკოსიც ორატორიც არაჩვეულებრივი ტემბრის პატრონიც და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ყოველწლიური მიმართვაც არის თავის მხრივ ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო დემოკრატი ქალების მხრიდან მოხდა ძალიან საინტერესო დემონსტრირება, სხვათა შორის გარკვეული პროტესტის და დემონსტრირება იმისა, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტნი ვართ, ვიდრე ადრე ვიყავით. თეთრ ტანსაცმელში იყვნენ გამოწყობილი დემოკრატი კონგრესის წევრი ქალბატონები და ამით დემონსტრირება მოახდინეს, რომ შემოვხედეთ ნახეთ რამდენი ვართ ერთი ცნობილი ფრაზა იყო ცოტა ხნის წინ აი საკმაოდ უხოთ არიან 102 ქალი არის რეალურად წარმოდგენილი კონგრესში სარეკორდო არის ეს რაოდენობა წლევანდელ წელს და ამ თემას რა თქმა უნდა არ შეუფერხებია ტრამპი რომ შეხებოდა სხვა მნიშვნელოვან საკითხებს 45 წუთზე მეტი ისაუბრა იყო ტრადიციული ოვაციები USA ამერიკის შეერთებული შტატების მხარდამჭერი რომელსაც უერთდებოდნენ როგორც დემოკრატები ისე რესპუბლიკელები როდესაც საქმე ეხება სამხედროებს როდესაც საქმე ეხება დასაქმებას როდესაც საქმე ეხება საგარეო პოლიტიკის მნიშვნელოვან ასპექტებს და ერთ-ერთი იყო მათ შორის ვენესუელაც აქ არის ერთსულოვნება ხედავთ ძალიან მაღალი კულტურა მიუხედავად იმისა რეალურად რომ დაპირისპირება ძალიან სერიოზულია და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის რომ დონალდ ტრამპმა მოუწოდა ერთობისკენ დონალდ ტრამპმა მოუწოდა ერთობლივად საკითხის გადაწყვეტისკენ მაგრამ ექსპერტების შეფასება არის რომ ეს არის პრომპტერ ტრამპი ანუ ტელემონიტორი საიდანაც კითხულობდა და ნახოთ რა სიტყვის Twitter ტრამპი იმიტომ რომ ეს თუ ერთმანეთს დაემთხვა აი მაშინ იქნება რეალურად სასწაული წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან მაღალი ალბათობა უფრო იხრება ხალხი იკითხება რომ Twitter-ზე განსხვავებული სრულიად განსხვავებული გზავნილები წამოვა შეეხო რა თქმა უნდა ძალიან თხლად ოღონდ ისე იმ თემას რომელზეც ვისაუბრეთ რუსეთის ამ ბირთვული შეთანხმებიდან გასვლას და მან ხაზგასმით აღნიშნა რომ მას ამერიკას ძალუც რომ და მოუწოდა სხვათა შორის რომ ახალი შეთანხმებისკენ შეთანხმებაზე ეფიქრა და შესაძლო ჩინეთის თანამონაწილეობით მაგრამ აქვე ხაზი გაუსვა რომ ის ამ სრბოლაში იქნება გამარჯვებული და რუსეთი მას ვერ გაყვება ისაუბრა ირანთან დაკავშირებით რომ ირანის მისი სიტყვები დიქტატორული რეჟიმი ამყოფებს და კორუმპირებული რეჟიმი ამყოფებს ამ სავალალო მდგომარეობაში ქვეყანას და აბსოლუტურად სწორი იყო მისი მხრიდან და მისი გადმოსახედიდან იმ ბირთვული შეთანხმებიდან გასვლა
ასევე არ დატოვა უყურადღებო ჩრდილოატლანტიკური ალიანსიც, ოღონდ შეეხო მხოლოდ ფინანსური ასპექტით, როდესაც მან თქვა, რომ მან მოახერხა, რომ ევროპელი პარტნიორები და მოკავშირეები უკვე წელს 100 მილიარდით მეტს იხდიან საერთო ბიუჯეტში. ვერ წაართმევ ამ კაცს, ხა ნამდვილად იქ საყოველთაო აჟიოტაჟი და თავისი სკილები დატოვა. ხილ გამოიწვია ამან, რა თქმა უნდა და კეთილგანწყობა ცალსახად და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის ბიუჯეტის დასთან, ასევე ბოლო წინადადებით ვიტყვი, რომ ავღანეთთან მიმართებაშიც მან ხაზი გაუსვა იმას, რომ დიდი ერები გაუთავებლად და უშედეგოდ და დაუსრულებლად არ ომობენ. დაახლოებით 2 წლეულია, 2 დეკადა, უკვე თითქმის 19 წელია ამერიკის შეერთებული შტატები იბრძვის ახლო აღმოსავლეთში და მან მისმა ადმინისტრაციამ გადადგა კონკრეტული ნაბიჯები, რომ შეძლოს ტალიბანთან მოქმედმა ხელისუფლებამ მოლაპარაკებები და სულ ბოლო არ დატოვა უყურადღებოდ ჩვენი საყვარელი კიმ ჯონ უნი და ჩრდილოეთ კორეასთან მომავალი სამიტის დაანონსა 27-28 თებერვალს იქნება მეორე სამიტი ჩრდილოეთ კორეასთან, ასე რომ დაყარა ხელსხელი ამბები და ვიეტნამში კარგი ნამდვილად სანახაობა კიდევ გველოდება წინ. ავღანეთის თემასთან დაკავშირებით, რომელიც განსაკუთრებულად ეს თემა ბუკას უყვარს და ეს იცის მისმა ახლობლებმა და წრემ, რომელიც მის გარშემო ვარ და ომი და მშვიდობა ავღანურად ვიცით გამოგჩა, თუმცა ეჭვმეპარება იმხელა ნახვები აქვს მარტო 652 გაზიარება აქვს ბუკას გუშინწინდელ ბლოგს ომი და მშვიდობა ავღანურად მოკლედ Forbes-ი სულ ფერხულშია ცხადია თავის საერთაშორისო მიმოხილველთან ისევე როგორც ბიზნეს მედია ბუკა პეტრიაშვილი იყო თავისი ასე ვთქვათ რუბრიკის წამდგენი ცხადია დღეს და სულ მალე საერთაშორის მისი და ჩვენი კოლეგა საერთო ლევან ქოქიაშვილი სულ რამდენიმე წუთში ისიც Forbes-ის ბლოგერი არის შემოგვიერთდება ჰოსპიტალიტიზე ძალიან ბევრი აქვს სასაუბრო მათ შორის კულინარიაზეც და აგერ ლევანიც იქოქება ეთერში შემოსასვლელად. კარგი რეკლამა და მალე დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილის ეთერში ბექა ბაციკაძესთან ერთად ვაგრძელებთ და არა მხოლოდ სტუდიაში კულინარიის ოლიმპიადიდან დაბრუნებული ლევან ქოქიაშვილი შემოგვიერთდა, როგორც გიორგიმ დაანონსა. ასეთი სახელი უბრალოდ რანგი შეურჩიეთ მისი წინასწორობის ეს იმ შეჯიბრს, რომელში მონაწილეობისთვისაც საქართველოსთან ახალგაზრდა მზარეულები იყვნენ წარგზავნილები. 7 მზარეულმა იანვრის ბოლოს ბოკუსდორის 2019 წლის ჩემპიონატზე ქართული სამზარეულო წარადგინა. პარალელურად როგორც ამავე ეთერში დავაანონსეთ, გაიმართა გამოფენაც. რა შედეგები გვაქვს როგორია მონაგარი, სწორედ ჩვენ სტუმართან ერთად შევაჯამებთ ახლა ამ ყველაფერს. ლევან მოგესალმები, ლევანი გასტრონავტის დამფუძნებელი არის, რესტორატორი და როგორც გიორგი თქვა, Forbes-ის ბლოგერი, საინტერესო ამბებს Forbes-ჭიძეც წაიკითხავთ ხოლმე. როგორი იყო ბოკუსდორი 2019 საქართველოსთვის? ბოკუს პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმები მაყურებელს. ბოკუსდორი იყო რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო ჩვენთვის, ყველასთვის, ვისაც ვიყავით სასულები. მით უმეტეს იმ ადამიანებისთვის, საბოლოო ჯამში 25 ადამიანზე მეტი იყო მარტო რესტორატორები, ანუ მხოლოდ რესტორატორებზე ვსაუბრობ. ასევე სულ ბოლოში ძალიან აქტიური გახდა ეს თემა საქართველოში და როდესაც ნახეს, რომ ნამდვილად საინტერესო თემა იყო, უფრო მეტი ადამიანი ჩამოვიდა და მიახლოებით 150 ადამიანზე მეტი მაინც იყო ქართველი ჩვენს გარშემო და უკვე აი ხალხმრავლობა მაგითაც შეიმჩნეოდა. საინტერესო იმ კუთხით იყო, რომ ჯერ ვერ ხვდებოდით საერთოდ რა უნდოდა ჩვენს გვერდზე, აი ჩვენი სტენდი, სადაც იდგა გვერდზე იყო უცებ ჰუბლოს სტენდი, რაღაცა ესეთი ძალიან მსხვილი აი Turkish Airlines-ის სტენდი გვედგა და ეს Turkish Airlines-ის მთავარი მზარეული საჭმელები მოქონდა ყოველდღილა და აი 2 დღის მერე უკვე ჩვენი გუნდი მიხვდა, რომ იქ იყო მთავარი კომუნიკაციის ნაწილი და აი დავიწყეთ კომუნიკაცია სხვადასხვა აი მაგალითად Cordon Blues ეს არის ყველაზე დიდი სკოლა, რაც კი შეიძლება იყოს ამ ჩვენ სფეროში ჰარვარდია მიახლოებით, ანუ კულინარულ მიმართულებაში ჩვენთან მოდიოდნენ, რა ვიცი,
ხელმძღვანელობა მიირთმევდნენ ამ კერძებს, შინჯავდნენ, უკვირდათ პირველი რაც იყო და შემდეგ უკვე ხდებოდა ძალიან ისეთი ძალიან უბრალო ნაბიჯები, რასაც ჩვენი ქართული სამზარეულო თვითონ შვება, როდესაც თქვენს გეყოლებათ მეგობრები უცხოელები, რომლებიც გაკირვებული დაგიტოვებია და ყველა მაყურებელს ალბათ ერთხელ მაინც ქონია ესეთ შემთხვევა, რომ ჯერ ესე არის ეს ადამიანი და მე უცებ დგას და ჭამს და არ ჩერდება. მთავარი შედეგი თქვენ ის იყო ამ ყველაფერში რომ ანუ ასე ვთქვათ ჩვენი მოლოდინი გამართლდა გემოს მიმართულებით, ანუ იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ისეთ ნაწილში თვითონ გამოფენაზე, სადაც ყველა ადამიანს არ შეეძლო შესვლა. შეეძლო ასე ვთქვათ მხოლოდ პროფესიონალურ დეგუსტატორებს, რაღაც მაგალითად ესკოფიეს უნივერსიტეტის ისინი ლექტორები ან საერთაშორისო სხვადასხვა კვების სფეროს ანუ ასე ვთქვათ ხელმძღვანელი ადამიანები იყვნენ მოსული და ანუ მათთვის აღმოჩენა იყო საქართველოს და აი მართლაც პირველი პრობლემა ალბათ ეს არის რომ ანუ აღმოსაჩენი არის კულინარულ სფეროში ინფორმაცია ანუ ქართულ სამზარეულოზე თუ იყო რაღაცა ვთქვათ ცნობადობა, მაგრამ აი ესე ახლოს არ იცნობდა ქართულ სამზარეულოს. აი მე თვითონაც გავყურებული ვარ ზოგჯერ ამას რომ იმიტომ რომ აქ საქართველოს როცა ვცხოვრობთ და ჩვენ ყველანი შრომობთ და ვცდილობთ რომ რაღაცა პოპულარული გავხადოთ ყველა თო ჩვენ სფეროში საქართველოს აქედან ჩანს რომ ანუ აი რაღაცა ცნობილია და იციან, მაგრამ იქ აი ძალიან დავჭი გაყურებული საკმაოდ რომ ანუ ამ 5 დღის განმავლობაში ალბათ აი სულ 3 ადამიანმა დამიქნია ისიც ესე ცოტათი ესე იყო რომ საქართველოს ანუ აი ეჭვირო აქ რომ იცის თუ არ იცის ასე ვთქვათ და ზუსტად აი ეგ იყო აი რომ საბოლოო ჯამში თვითონ ხელმძღვანელობამ იქ რა ქვია ვინც იყვნენ ამ ბოლოში ანუ შეკრება ქონდა სადაც იმეილის სახით მადლობაც გამოგიგზავნეს, იმიტომ რომ ამდენი წელია მიმდინარეობს ანუ ჩვენი გამოფენა და პირველი წელი იყო სადაც ანუ უკვე ცოტათი მოწყენილი არის ეს გარემო და თქვენ ხართ ქვეყანა რომელმაც ძალიან გააჯანსაღეთ და ისეთი ადამიანები რომლებიც ანუ ამ გამოფენაზე ჩამოდიან და უკვე ყველაფერი იციან, სიხარულით ლაპარაკობდნენ ამაზე, იმიტომ რომ 30 რიცხვში ესეთი ჩვენი დესპანი არის საფრანგეთში, გოჩა ჯავახიშვილი, რომელიც პირდაპირ ეთერში იყო ჩართული, რომელსაც ევრონიუსი გადასცემდა და ასე შემდეგ, აი ძალიან მსხვილი არხები გადასცემდნენ და იქ როდესაც დაჯდა ჩვენ გადაგზავნილი ქონდა მისთვის საქართველოს რა იყო წამყვანისთვის, მაგრამ ამ წამყვანმა არ იცოდა მაინც კარგად და აი პირდაპირ ეთერშიც კი ვაფიქსირებდით იმას, რომ ჩვენ აზია არა ვართ, ჩვენ ევროპაში ვართ, მე შემდეგ ჩამოყალიბდნენ რომ სამხრეთ ევროპა არის, აღმოსავლეთი ევროპაა და დიახ, ესე პირდაპირ ეთერში და იქ ეს კაცი გაკვირვებული ყვებოდა, რომ მე ჩოხით ვიყავი და რამდენიმე ადამიანი იქ აქტიობაა საჭირო, იმიტომ რომ იმდენად ბევრი სტენდია, ყველა სტენდთან დიახ და ანუ ჯგუფია, ახალგაზრდები იყვნენ ჩამოსული თავის საშუალებით ძალიან რამოდენიმე ძალიან საინტერესო ახალგაზრდა გოგონები, ბიჭები, რომლებიც აი ეს თავის მოტივაციით იყვნენ, რაც ჩემთვის ყველაზე ისეთი ამბავი იყო. ცალსახად მნიშვნელოვანი არის საქართველოს პოზიციონირება გასტრონომიული მიმართულებით, თუნდაც იმ დონეზე, რაც ხდება და ისეთი მნიშვნელოვანი თქვა შესაძლებლობის გამოყენება, როცა საერთაშორისო მედია შენს ქვეყანაზე კიდევ ერთხელ საუბრობს და კიდევ ერთხელ ძალიან ბევრ ამ პროფესიაში თქვა დაინტერესებულ თუ უბრალოდ ჩვეულებრივ მოგზაურ ადამიანებს აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ რაღაც სიახლესთან დაკავშირებით ჩაჭიდების შესაძლებლობა იყოს. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ეს იყო ძალიან რთული პროცესი, ვიდრე ჩვენ ამ გამოფენაზე მოხვდებოდით, ვიდრე საქართველოს აქ შეაღწევდა და მეორე მხრივ ეს გამოფენა იყო შანსი კიდევ რომ 2022 წელში კონდეს მონაწილეობის უფლება სოფლიოს და ევროპის ჩემპიონატებზე მოხვედრისა. რამდენად შევძლებთ რომ ეს შანსი გამოგვაყენებინა და რას ველოდებით 2022 წლამდე გამოხმაურებები ვიცი რომ ვერ მოესწრებოდა, იმიტომ რომ ეს ძალიან გრძელვადიანი ამბავი არის, მაგრამ გამოხმაურებების ჩვენ რა პერსპექტივას გიჩვენებს, რამდენად შეიძლება იყოს საქართველოს თუნდაც არა ასეთი მასშტაბის შეკრების დროს წარმოდგენილი, წარმოჩენილი და ინტერესი რამდენად იყო ისეთი, რომ ისინი შეიძლება ჩვენს ქვეყანაში ჩამოვიდნენ და დიახ, ანუ მადლობა შეკითხვისთვის. ანუ ყველაზე მთავარი მანდ რაც არის
უფრო დაჩქარდა კიდეც, ანუ პირველი მინდა გითხრათ, იმდენად საინტერესო იყო მათთვის, ანუ რომ დაჩქარდა ეს პროცესი და ანუ უკვე ნოემბრის თვეში საქართველოს ჩატარდება შიდა ჩემპიონატი, მოგვცეს სრული უფლება, ანუ 29 რიცხვი ჰქონდა შეხვედრა. რაღაცა დამატებით დადგენილებას ვაწერთ, აი 4 დღეში ხელს მოვაწერთ დამატებით დადგენილებას და უკვე მთელი სისწრაფით ისეთი აქტივობით უნდა გავუყვეთ, იმიტომ რომ არ ველოდებოდით ესეთი ან ჩვენ ველოდებით თქვენ რას წამოთ აი ესე 2022 წელს და მაგისმაგივრად ჩვენ 2020 წელს მივიღებთ უკვე მონაწილეობას, მათთვის იმდენად საინტერესო გამოდგა საქართველო. და ნოემბერში ჩავატარებთ საქართველოში შიდა, ანუ სანამ შენ წახვალ ესე ჩემპიონატზე, უნდა ჩაატაროს შიდა ჩემპიონატი და ამისთვის გჭირდება წელიწად ნახევარი, რომ შემდეგ გუნდი მოამზადო ამ ყველაფრისთვის. მაგრამ თქვენ რაც წამოთ ყველაზე უფრო მთავარი ამ ყველაფერში ეს არის აქტივობა და ხედვა. თუ გინდათ აი ძალიან გამიხარდა ახალი ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი დანიშვილი ადამიანი, იმიტომ პირადად ვიცნობდა და დიდი პატივისცემა ჩემიდან. ზუსტადაც რომ აი პრიორიტეტი ეკონომიკაში ეს არის ახლა ამ ეტაპზე, რომ ანუ აიწიოს ტურიზმში ტურისტის ანუ თქვენ უფრო კარგად მაღალმხარჯველობა და მაღალმხარჯველი ტურისტს უნდა ყველაზე ძალიან მასპინძლობის სერვისში ჭირდება პირველი სერვისები. ეს არის კვება, ეს არის სასტუმრო, ეს არის ესეთი სერვისები და ეს არის ლოგიკურადაც და არალოგიკურადაც ყველანაირად გადაბმული ერთმანეთზე, რომ აი თუ გინდა წამყვანი ჩამოდის, თვითონ ეს წამყვანი ჩამოდის, შემდეგ სტენდარ მოვიდა და რო ვაჭამეთ მეუღლესთან და თან ჩემ ქალიშვილთან ერთად, რომ იმეილიც გამოგვართვა და მიმოწერას ვაწარმოებთ. ხო, მაგას გასტრონომია არის. ხო, სფერო რომელიც იზიდავს კიდეც ადამიანს, ძალიან დიდი ნაწილი თქვა ტურისტებისა, მსოფლიო მოგზაურებს გულისხმობს, სხვადასხვა ქვეყნებში არის, იმიტომ რომ გასინჯოს კონკრეტული კერძები. ეს გასტრონომიული ტურიზმი, რომელიც ადამიანები კონკრეტული ჩვენ აი გასტრონომი ან ტურიზმს თუ ავიღებთ ზოგადად ამ ტურიზმს, ერთ-ერთი დიდი ნიშა გვაქვს და ამის შეიძლება ძალიან მაგრად შეფუთვა, ანუ აი ამ ქართული სამზარეულოს შეფუთვა მსოფლიოში იმ ავთენტურობით, ცოტათი აი ამ ეგზოტიკურობით ამჟამად იმდენ დაღლილია ეს დიდი ქვეყნები, უკვე ტაილანდიც არაფერია, ხო, აი ძალიან კარგად შეიძლება ბიზნეს მიმართულებით ამის შეფუთვა და რა ვიცი, აი დავადექით მაგ გზას და იმედი გვაქვს ძალიან ისეთი ისტორიებიც გქონდა საინტერესო, რამდენიმე ადამიანი ძალიან სპონტანურად დაგვიდგა ბოლოში გვერდზე და მხარი დაუჭირა ჩვენ პროექტს, ძალიან გაუჭირდა თვითონ ამ პროექტს და ალბათ შემდეგი ბლოგი აი ეს გამოცდილება იქნება თუ გინდათ Forbes-ზე ჩემი რომ საკმაოდ რთული არის გასტრონომიულ სფეროში პროექტების კეთება, მე რაც ვნახე, მე არ გამიკეთებია ესეთი მასშტაბური პროექტი და ანუ არც ესეთი დიდი მხარდაჭერა არის ბიზნეს სექტორიდან, როგორიც გარეგნულად ჩანს Facebook-ზე რო დაწერეთს და კონგრესზე ვარ და რაღაც ესე არ არის მეგობრებო. საინტერესო და იყოს, იმიტომ რომ კულინარიული ოჯახის წევრობა იძლევა შესაძლებლობას, რომ ეს იყოს ეკონომიკური ზრდა, არა მხოლოდ თქვა ერთი კონკრეტული კომპანიისთვის, ერთი კონკრეტული რესტორნისთვის, ერთი კონკრეტული ბრენდისთვის, ეს არის ეკონომიკის ტურიზმის და ძალიან ბევრი მიმართულებით და დაცნობულია რომ მოახლოეს მომავალში ამ გამოფენაზე საქართველოს წარმოდგენით კიდევ ბევრ საინტერესო გამოხმაურებას მიიღებთ და ეს არის ნამდვილად მნიშვნელოვანი არა მხოლოდ თქვენთვის, არამედ მთელი საქართველოსათვის და ქართული კულინარიისათვის, რომელსაც ძალიან ბევრი საინტერესო შესაძლებლობა აქვს, რომლის გამოყენებაც შეგვიძლია ახლოს მომავალში. მადლობა და ყველა სიახლესთან ერთად, რომელსაც Forbes-ს წავიკითხავთ, დარწმუნებული რომ ჩვენი მაყურებელიც მუდმივად იქნება ინფორმირებული, წარმატებას გისურვებთ და იმედს ვიტყობ, რომ ბევრი გვექნება მოსაყოლი მუდმივად საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. ლევან ქოქიაშვილს, რესტავრატორს და გასტრონავტის დამფუძნებელს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ახლა კი ისევ ავტომობილების თემას უნდა დაუბრუნდეთ. ვის უნდა მიმართოთ ავტომობილის შეძენის დროს, თუ კომპეტენტური ნაცნობი არ ყავთ და კომფორტული მომსახურების მიღება გინდათ, ამას ლევან თაღიაშვილი არკვევდა. ის 23 წლის ალექსანდრე ფაღავას ბიზნესზე მოგვიყვება auto-expert.com-ზე, რომლებაც ძალიან საინტერესო შესაძლებლობა გააჩნიეს ქართულ ბაზარზე. საქართველოში ავტომობილის ყიდვის დროს როგორც წესი საკუთარ კომპეტენტურ ნაცნობს მიმართავენ ხოლმე დახმარებისთვის, თუმცა 21 საუკუნეში უკვე დროა ეს ტრადიცია შეიცვალოს და ამისათვის ავტოექსპერტის გუნდი მოვიშოლიოთ, რომელიც პროფესიონალი ადამიანებით არის დაკომპლექტებული. 23 წლის ალექსანდრე ფაღავამ ბიზნესი გასულ წელს დაიწყო და ნელ-ნელა განვითარებას განაგრძობს. ქართულ რეალობაში სადაც ტყუილ მართალის გარჩევა მარტივი ნამდვილად არ არის და ავტომობილის შეძენა კომფორტულ მოგზაურობასთანაც არ ასოცირდება. auto-expert.com-ი თქვენთვის ნამდვილი აღმოჩენა გახდება. ეს არის ორი ავტომობილი, რომელიც
აი ახლა ორივე ძალიან კარგ მდგომარეობაშია, არაფერი არ ეტყობა შეუერაღებელი თვალით. აი რეალურად ვიცით რომ დავუშვათ ეს არის კარგი მანქანა, ამას კიდე რაღაცა ექსპლუატაციის დეფექტები ქონდა თავისი ისტორიაში. ეს არის ზუსტად ის აპარატი, რომელიც ზომავს საღებავის მიკრონებს, საღებავიდან მეტალის დონემდე. კარი შეცვლილია და საღებავი ნორმაშია. აქ და კარს რაც შეეხება, იგივე ამბავი გვაქვს ზუსტად. ხოლო უკანა ფრთაც რაც შეეხება, ჩვენ მარტივად შეგვიძლია დავინახოთ, რომ უკანა ფრთაც არის, ასე ვთქვათ, დაშპაკული. რაც შეეხება მეორე ავტომობილს, ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად ეს დეტალი ზუსტად ორიგინალი საღებავია, ქარხნული და გვიჩვენებს კიდეც ამას, დაახლოებით 125 მიკრონი აქვს, რაც ნორმაა და ამ ავტომობილისთვის მით უმეტეს. და შევხედოთ, აი მე მაინტერესებს, დაახლოებით ვიცი, რომ აი აქ ქონდა რაღაცა დეფექტი, ზუსტად ამ კრილოს და გვიჩვენებს კიდეც, რომ ეს არის დამუშავებული და დაშპაკული დეტალი ზუსტად ამ ნაწილას. შესაძლოა საქმიანი შეხვედრებიან სხვადასხვა ყოველდღიური საზრუნავი არ გაძლევთ მანქანის შემოწმების და დროის დახარჯვის საშუალებას. ასეთ შემთხვევაში ავტოექსპერტის გუნდი თქვენს ნაცვლად მოინახულებს ნებისმიერ მანქანას და თქვენთვის შესაფერის ვარიანტს. 2-დან 5 დღის ფარგლებში ელექტრონულ პოსტაზე მოგაწვდიან. ამ ყველაფერს ხადია კომპეტენტურად და ხელმისაწვდომ ფასად გააკეთებენ. ახლა გავაკეთოთ ავტომობილის დიაგნოსტიკა, სადაც შეგვიძლია გავიგოთ გარბენი რა არის, შეცდომა რა არის, ელექტრობა როგორ მუშაობს და საერთოდ ნებისმიერი დეტალი, როგორც მოხსენება, დღესდღეობით უკვე ყველაფერი ელექტრობაზეა დამოკიდებული ავტომობილში. ამიტომ ძალიან თვალნათლი შეგვიძლია გავიგოთ. ტესტირება ნახევრამდეც არ არის მისული და უკვე საკმაოდ მრავალი შეცდომა აუღიგდო ავტომობილმა. არ ვამბობ, რომ ეს მაგალითად ძალიან კატასტროფული და ცუდი შეცდომებია და ისეთი რომ არ შეიძლება ავტომობილის შეძენა, რა თქმა უნდა. როგორ ხო, რა თქმა უნდა, შეიძლება ერთსალი ნატურა არ ანთებდეს და ესე შეცდომა არის და შეიძლება მაგალითად რაღაცა სკამის არ მუშაობდეს რა, უკან არ იწეოდეს და ასე შემდეგ და ესეთ პატარ-პატარა რაღაცებს. კი, რა თქმა უნდა, თავიდან ცოტა კი გაუჭირდა მომხარებას გაიგო სულ რა იყო და რა მომსახურებას თავაზობდი. მაგრამ ძირთად მანქანები ეგონათ რომ მანქანებს ყიდიდი ძირთად ან ჩემ დაანდგარებს და ამ ხელსაწყოებს ყიდიდი თავიდან მიუკერძოებელი ვარ რა თქმა უნდა პირველ რიგში ამ ამბავში და ახლობელი და ასე შემდეგ როგორც ჩვენთან ხდება ძირთად ხომ ბევრ რაღაცაში მაქსიმალურად თავს ვიკავებ რომ ეს მაგალითად ახლობელთან მივიდე და სხვას ურჩიო რომ კაი მანქანაა რადგან ჩემი ახლობლის იყო და თბილისის ავტომობილების რაოდენობას ნამდვილად არ უჩივის თუმცა ყველა მძღოლი ცხადია კომპეტენტური ვერ იქნება და ამის საჭიროება ხშირად არც არსებობს. ავტოექსპერტი სწორედ ასეთი ადამიანებისთვისაა ზედ გამოჭრილი. ჩემნაირი ადამიანისთვის ძალიან კომფორტულია, იმიტომ რომ ნამდვილად მეზარება ეხა რუსთავში აქეთ-იქით სიარული მიუხედავად როდესაც არ ვიცი საერთოდ რა უნდა ვეძებო, წარმოდგენა არ მაქვს, შემიძლია პირდაპირ სახლიდან შევიდე ვებგვერდზე, ვიცი რომ მომსახურება იქნება შესაბამისი და ჩემს კომფორტულია. ასე რომ თუ მანქანის ყიდვას გადაწყვეტთ და ამ პროცესში ბევრი დროის დახარჯვა არ გენდომებათ, არ იფიქროთ რომ გამოსავალი არ არსებობს. 21 საუკუნეში ხომ ყველაფერი შესაძლებელია. კიდევ ერთი ღრმაწლოვანი პორტი, რომელიც საქართველოში დაანონსდა ფოთში აშენდება. პეის ჯგუფი ამისთვის 120 მილიონი დოლარის მობილიზებას აანონსებს. ახალი ტერმინალით ამბობენ, რომ ფოთში გაჩნდება შესაძლებლობა 50,000 ტონამდე ტვირთამწეობის გემები მიიღონ. 2 დღის წინ გამართული პრეზენტაციიდან, რაც ვიცით, ახალი ტერმინალის მშენებლობას ფოთის პორტში ოპიკი ამერიკის შეერთებული შტატების კერძო უცხოური ინვესტიციების კორპორაცია დააფინანსებს. პროექტი 120 მილიონ დოლარიანია, პირველი ფაზა კი 93 მილიონ დოლარიან დაფინანსებას გულისხმობს, საიდანაც 50 მილიონ დოლარს სწორედ ოპიკი გამოყოფს. ირაკლი კერვალიშვილი, პეის ჯორჯიას დამფუძნებელია საქმიანი დილის ეთერში. დილამშვიდობს ბატონო ირაკლი, მადლობა რომ ხართ პირველ რიგში ჩვენი გადაცემის სტუმარი. და შევეცდებით რომ ჩვენი მაყურებლებისათვის ამ პრეზენტაციის მიღმა დარჩენილ კითხვებზე დროის შესაბამისად მაქსიმალურად ბევრი პასუხი მივიღოთ. ბატონო ირაკლი, პირველ რიგში მინდა თავად პეის ჯგუფთან დაკავშირებით კითხოთ, ის არ არის გამოუცდელი პორტთან მუშაობაში, რას აკეთებს, რა გამოცდილების პატრონია დღეს როგორ ოპერირებს და რატომ გადაწყდა ფოთში ამ შემთხვევაში ღრმაწლოვანი პორტის გაკეთება, რა ინტერესი გაჩნდა? მოგესალმებით თქვენ მაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის. პეის ჯგუფს აქვს დაახლოებით 27 წლის ისტორია.
მინდა ვთქვა რომ ვართ ყველაზე ძველი თუ შეიძლება ესე ითქვას და გამოცდილი და დიდი კომპანია ამ რეგიონში ტვირთების ტრანსპორტირების დარგში. 98 წელს დავიწყეთ ჩვენ საქმიანობა როგორც Space International ამერიკულმა კომპანიამ და ვეზდებოდით ჰუმანიტარულ სასურსათო ტვირთებს ჩვენი რეგიონისთვის, საქართველოსთვის და კავკასიისთვის ზოგადად. ეს იყო ძალიან მძიმე პერიოდი თუ ახსოვს ისტორიას. ამის შემდეგ გადავედით უკვე კომერციულ ტვირთებზე და გავაკეთეთ რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც იყო მოხდა პირველად საქართველოში, როგორც არის თქვა ჩვენ გადავზიდეთ ალუმინის ოქსიდი, ეს არის ნედლეული ალუმინის წარმოებისთვის გადავზიდეთ ტაჯიკეთში და შესაბამისად იქიდან წამოვიღეთ ნედლეული ალუმინი. და ფოთის პორტის გავლით ეს ალუმინი გადის ახლა ევროპისა და მსოფლიო ბაზრებზე. ასევე გავაკეთეთ შახდენიზის მილების ტრანსპორტირება საუკუნის პროექტია. ეს იყო დაახლოებით 2015-2017 წლებში, რომელიც არ შეეძლო საქართველოს მიღება არ იყო ინფრასტრუქტურასთან. ჩვენ გადავამზადეთ კადრები, გესმით რომ ეს არის BIP-ის პროექტი და BIP-ის აქვს ძალიან მაღალი სტანდარტები. ამის შესაბამისად გავაშენეთ სასაწყობო მეურნეობა, რომელიც შეესაბამება თანამედროვე სტანდარტებს, გავწვენით კადრები, ტექნიკიდან თვითონ პროცესი იყო შესრულებული თანამედროვე სტანდარტებით. ასევე ჩვენ ახლა 2014 წელს ამერიკის მთავრობის ამერიკის საელჩოს ორგანიზებით თურქმენის მთავრობასთან წარმატებული მოლაპარაკება შედგა და დავარწმუნეთ თურქმენის მთავრობა, რომ თურქმენში წარმოებული მინერალური სასუქრები კერძოდ ამ შემთხვევაში კარბამიდი საქართველოს გავლით კერძოდ ფოთის სპორტის გავლით გასულიყო მსოფლიო ბაზარზე. უკვე 3 წელია ამას ვაწარმოებთ, გავგვაქვს და ეს გადის ყველაფერი პეის ტერმინალის საშუალებით. რა კავშირი გაქვთ APM ტერმინალთან? იმიტომ რომ გაჩნდა ბევრი კითხვა, ფოთის სპორტს ახსენებენ ხოლმე. მოგახსენებთ, APM ტერმინალის პეის ტერმინალი ამ მდებარეობს მეზობლად. საერთო ეს თქვა ღობე ყოფს ჩვენ და APM ტერმინალს. ამის გარდა ჩვენ APM ტერმინალის კუთვნილ ნავსადგურებიდან 8 ნავსადგურს ვოპერირებთ. ეს ნავსადგურების გრძელვადიანი იჯარით ხელშეკრულება გვაქვს და ოპერირება მოიპოვეთ 2003-2005 წლებში მთავრობის მიერ გამართულ ტენდერების დროს. მას შემდეგ ოპერირებია. მიუხედავად იმისა, რომ ფლობელი ფოთის სპორტის და სახელმწიფო არაბული კომპანია იყო, ახლა ეს დანიური კომპანია იცვლება, მაგრამ ჩვენ გვაქვს გრძელვადიანი ხელშეკრულება და ამის მიხედვითაც თქვენზეა დამოკიდებული განვითარება ცხადია შეთანხმებით თქვათ სხვადასხვა წყობთან. რა უნდა გითხოთ, წარს შეხება და წარსულს და აწყოს თქვათ, რაც მოვიკითხეთ, რაც შეხება მომავალს, სამომავლო გეგმებს. ღრმაწლოვანი პორტის შექმნა და მშენებლობა, რა პროცესი მიმდინარეობდა იქამდე, სანამ ოპიკი მიიღებდა გადაწყვეტილებას, ანუ ინჟინერულად, ტექნიკურად ამდენ შესაძლებელია. რომ საერთოდ გინდოდათ ღრმაწლოვანი პორტი გააკეთებინა. სანამ ამ კითხვაზე გიპასუხეთ, მინდა ხშირად არის კითხვები, ერთი რამე გამარტო. ხშირად არის კითხვები, რომ ჭირდება თუ არა ღრმაწლოვანი პორტები, აი ეს ერთმანეთს გაუწევენ თუ არა კონკურენციას. მინდა ერთი რამე გამარტო ძალიან ადვილად რომ აყურებლისთვის იყოს გასაგები. პორტი ღრმაწლოვანი ნავმისადგომი თავისი სასაწყობო მეურნეობით და საპორტო ინფრასტრუქტურით არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ არა ერთადერთი კვანძი მთელ ამ სატრანსპორტო ჯაჭვში. თუ არ არის ეს თანხმედრაში და პარტნიორულ ურთიერთობაში სარკინიგზო ინფრასტრუქტურათან ძალიან მნიშვნელოვანია სავაგონო პარკი, ლოკომოტივები, სარკინიგზო თმომავლები, სახომალდო კომპანიები, როგორც არის მაგალითად კასპარი, ეგრეთ წოდებული კასპარი, სატარიფო პოლიტიკა, საბაჟო და სატრანსპორტო რეგულაცია, ისე ძალიან რთულია და მრავალდარგოვანია. ამიტომ როცა ვლაპარაკობთ ღრმაწლოვან პორტზე, ჩვენ ვიცოდეთ, რომ ღრმაწლოვანი პორტები და საქართველოს აქვს ეს პრიორიტეტები, ეს აძლევს ინიციატივას მთელი ამ ინფრასტრუქტურის განვითარებას. ინიციატივა ერთია, მაგრამ სწორედ ამ ბევრი კომპონენტიდან გამომდინარე, როცა კლება გვაქვს იგივე სარკინიგზო გადაზიდვებში პორტთან დაკავშირებითაც, სწორედ ამიტომ ხომ არ ჩნდება ხოლმე კითხვა საჭიროებასთან და მით უმეტეს 2 ან 3 ღრმაწლოვანი პორტის შესაძლო არსებობასთან დაკავშირებითაც. თქვენი გათვლები მაინტერესებს და გადაწყვეტის დროც სწორედ ამიტომ ვიკითხეთ, რა ხედვა გაქვთ, როდისთვის და რა მოცულობის ტვირთების გადაზიდვას გეგმავთ და რატომ გადაწყვიტეთ, რომ გაგაკეთებინათ ღრმაწლოვანი პორტი, რა საჭიროება დაინახეთ, თქვენი გათვლები როგორ
ფაქტორი იყო ეს? გარდა იმისა, რომ გარშემო ინფრასტრუქტურა ის ყველაფერი ჩამოთვალეთ განვითარდა. ძალიან კარგი კითხვა, იცით, და კიდევ სპეციფიური მე კიდევ ერთხელ შევეცდები ადვილად, მე სწორად გამიგეთ, მე სატრანსპორტო კომპანია ვარ 27 წლის და ეს სპეციფიკა რთული გასაგებია ხოლმე საზოგადოებისათვის. ერთი რამე მინდა გარკვევით თქვა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ტვირთები. აი ამ შემთხვევაში თუნდაც ავიღოთ, აი შარშან მაგალითად რომ 2013 წელს გავაკეთეთ ერთადერთი საქართველოში ხორბლის გამტანი ტერმინალი. ხორბლის შემოტანა საქართველოში ისტორიულად ადვილი იყო. ჯერ კიდევ ნიკოლე ნიკოლაძის მისი ნოვატორული პროექტი ფოტოსპორტი როგორც დაარსდა. მაგრამ გატანა სულ იყო პრობლემა. სულ იყო მოთხოვნა, კითხვები, გავიტან თუ არა ხორბალს. ყაზახური, რუსული ხორბალი, რომელიც ხორბლის წარმოებელი დიდი ქვეყნები არიან. ჩვენ 2013 წელს გავაკეთეთ ესეთი ინფრასტრუქტურა, მაგრამ მხოლოდ შარშან დავიწყეთ ხორბლის გატანა. რთული პროცესია. შენ თუ არ დაახვედრე მზა პროდუქცია, ვერ მოელაპარაკები ტვირთფლობელებს რომ გაიტანო. ჩვენ აი ამ შემთხვევაში, ჩვენ როცა ვლაპარაკობთ პეის ტერმინალზე ფოთში, ჩვენ ამ ტერმინალს უკვე ვამუშავებთ. ამ ტერმინალზე მოხდა. ამ ტერმინალიდან გაგვაქვს ახლა ხორბალი, ამ ტერმინალიდან გავიტანეთ შახტენიზის მილები, ეს საუკუნე წოდებული. სწორედ ამ 27 წლიანი და ამდენი წლის გამოცდილებიდან გამომდინარე ვსვამ ამ კითხვასაც, რომ რა არის ის ტვირთი, რომელიც საკონტეინეროს მიღმა საჭიროებს? მივალ მან. ჩვენ როცა კარბამიდზე მოველაპარაკეთ თურქმენეთის მთავრობას და კარბამიდის მფლობელმა კომპანიებმა დაიწყეს, უნდა დაუმტკიცოთ, რომ საქართველო არის სანდო, არა მარტო საქართველო, აზერბაიჯანის რკინიგზა, საქართველოს ყველა ის შემადგენელი ნაწილი თურქმენეთის პორტები არის საიმედო პარტნიორები. ამიტომ ყველა მათთან ერთად მოველაპარაკეთ და ეს პროცესი შედგა. შარშან ჩვენ გადავზედით 100,000 ტონას, 3 წელია ვეზდით. 100,000 ტონაზე ავედით კარბამიდზე. წელს ველოდებით 600,000 ტონას. ეხლა გაიხსნებ ეს ორი ქარხნიდან ვეზდიდებით. იქ უზბეკეთში იხსნება გახსნა თურქმენეთში ეხლა დამთავრდა და გაეშვა სულ ახალი ქარხანა კარადენის ეგეთი ადგილი არის. აზერბაიჯანი აპირებს ამ ქარხნის გაშვებას. ჩვენ უნდა დავხვდეთ მზა ინფრასტრუქტურით. იცით რა, რომ ისინი დაიწყებენ ტურისტთა რომ მოიპოვებენ ბაზრებს გასასვლელს. მერე ძნელი იქნება დაარწმუნო, დაწყობილი ეგ სისტემა. ყავთ მყიდველი, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. ჩვენ ჯერ ვცადეთ გამოტანა, დამტკიცება ცოტა ოდენის და ეხლა ველოდებით მოლაპარაკება გვაქვს, რომ მთელი თითქმის ტრაქტორის მოემსახურებით. ამიტომ როცა ლაპარაკობენ დიდ ღმერთს ყველა პროექტის ავტორი და მფლობელი, რა თქმა უნდა, ალბათ ამას გული, მე არ ვიცი ახლა მათი დეტალები, მაგრამ ჩვენი მაგალითად რო იყო ჩვენი შემთხვევა, ჩვენ ველოდებით კონკრეტულ ტვირთებს. და დღესაც იმიტომ ვაშენეთ. ეხლა ჩვენ ამ ტერმინალზე გავაღრმავებთ ეკვატორიას 12 მეტრამდე, ნავმისადგომს სულ გვაქვს 650 მეტრის სიგრძის ნავმისადგომი, მაგრამ რომელიც უნდა რეკონსტრუქცია გავაკეთოთ და გავაღრმავოთ კიდევ ერთხელ გეოვნებით ნავმისადგომებთან წყლის სიღრმე, რომ დიდი გემები მივიღოთ. მაგრამ ამ პირველი ფაზა, რომელიც 93 მილიონი ოდენობის არის, ეს გულისხმობს 200-300 მეტრის ნავმისადგომის, ამ 650-დან 300 რეკონსტრუქციას და მთელი ეკვატორის 12 მეტრამდე დაღრმავებას. რაც უფლებას მოწევს. ბაძები როგორ გაქვთ გაწერილი? ჩვენ ახლა ვაცხადებთ ტენდერს 4 წელი მუშაობთ ოპიკთან და ოპიკი მოგეხსენება. საერთაშორისო ტენდერს თუ ადგილობრივი თქვათ მომსახურებით ფიქრობთ, რომ ამ ტენდერში კომპანიები არა საერთაშორისო, მე საერთული საკითხია და მაგის გარდა ოპიკი ახლა უყურებს ყველაფერს. იმიტომ ოპიკის ფული 93 მილიონიდან 50 მილიონი არის ოპიკის ფული. ეს იცით ამერიკის შეერთებული შტატების კერძო ინვესტიციების კორპორაციაა. ეს ამერიკის ფულია ფაქტიურად მთავრობის. და ამას და 4 წელი დაგჭირდა ერთად მუშაობთ და დაწმუნებული იყო, რომ ეს ფული შედეგიანად, ანუ მიზანმემართულად ჩაიდებოდა და დაიბრუნებს, ეს მომგებიანი ბიზნესია. ამიტომ ერთად ეს გარდა იმისა, რომ ჩვენ ახლა ინფრასტრუქტურას ვაკეთებთ და მართლა საზეიმოდ აგვაქვს ესე ვთქვათ საქმე, როგორც გუშინ წინ გავხსენეთ. ამის გარდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამერიკის მთავრობა გვენდობა ჩვენ კომპანიას რა თქმა უნდა რეგიონს. რომ აქ ფული და მათ მოლაპარაკებს ეს ხო გქონდათ, აი რომ გითხრეს, რომ 50 მილიონს გაძლევდით და რამდენ ხანში დახარჯავდით, რამდენ ხანში შევდებით? რა თქმა უნდა, გეტყვით ახლა აი ჩვენ ახლა ეს 50 მილიონი არის 15 წლიანი სესხის ფორმატში არის. მზათა გვაქვს ტენდერისთვის და ყავს 4 მონაწილე და 3-ს კიდე ველოდებით. ეს არის თურქული, დანიური, ჰოლანდიური კომპანიები, რომელსაც აქვთ ლიცენზია, რომელსაც აქვთ გამოცდილება ჰიდრონაგებობის და დაღრმავების საქმიანობაში. ორივეს ერთი და იგივე კომპანია შეასრულებს და ცალ-ცალკე ტენდერს გამოაცხადებთ. აი ახლა ვფიქრობთ ოპიკთან ერთად. რა თქმა უნდა, ჩვენ გვირჩევნია, რომ ეყოს ერთი კომპანია, რომ მთლიანად აიღოს. ოპიკი იხრება იმისკენ ჯერჯერობით არ ჩამოყალიბებულოთ ჰიდრონაგება და ცალკე გაღრმავება.
ორ თვე დაჭირდება ტენდერის გამოცხადება. მზად აქვს ყველაფერი დოკუმენტაცია, ამას ველოდებოდით. ამის გარდა იმის მერე დაჭირდება 18 თვე. სამუშაოებს 18 თვეში მივიღებთ ეხლა ფუნქციონირებს ეს ტერმინალი, მაგრამ ჩვენ ვიყენებთ APM-სგან იჯარით აღებულ ნამისადგომებს და გვაქვს ცოტა სრულყოფილი არ არის, როცა ეს ტერმინალზე არსებული საწყობი პირდაპირ გავა ამ ანუ 2021 წლისათვის თქვენ 2020 წლის ბოლოსთვის ვარაუდობთ რომ უკვე იქნება ვარაუდობთ გეგმას ვერ ავხსნათ. კარგით, ეს კითხვები რომელიც საჭიროებას თქვენც ახსენეთ ბევრი იყო, ალბათ იმან გამოიწვია, რომ მათ შორის 2 წლის წინ კლაუს ლარსენის შეფასება მოვისმინეთ, ანაკლიასთან დაკავშირებითაც ბევრი კითხვა დაისვათ, თქვენც ახსენეთ კონკურენციაზე, ხშირად რომ მეკითხავთ და მაინც მინდა თქვენი პასუხი მოვისმინოთ. თქვენ გაქვთ კონკრეტულად ამ კარბამიდთან დაკავშირებით პერსპექტივა ხო და აი რა ტვირთებზეა საუბარი და არის თუ არა კონკურენციაში, ანუ ერთსა და იმავე ტვირთებზე გაქვთ თუ არა გათვლა, იმიტომ რომ ანაკლიის ხელმძღვანელობასაც ბევრი უსაუბრია იმ გათვლებზე, რომელიც ანაკლიის შემთხვევაში არსებობს და თქვენი გათვლა მაინტერესებს. ერთმანეთის კონკურენციაში შედიხართ ტვირთებთან დაკავშირებით? თავისთავად კონკურენცია ბუნებრივი არსებობს. იმიტომ ეს ძალიან კარგია. ხო, კარგია. ახლა მოგწონს თუ არა ჩვენ თვითონ ამ კონკურენცია ერთმანეთის მიმართ არსებობს, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ ეს კონტრაქტები, ეს ტვირთები, ეს არ კიდევ ერთხელ ეს არ მოიცავს სპორტს. ჩვენ ამ ტვირთთან დაკავშირებით ბაქოს სპორტი ავამუშავეთ, ახალი ალიათი, პირველი ტვირთი, დიდი რომელიც მიიღო ეს კარბამიდადის. ეხლა ვეზდებით ნახშირს რუსულს, ხორბალს ყაზახურს, ამ ახალ ტერმინალში. ეს ის ტვირთები არ არის რომ ამას IPM-ის პორტში ვერ ვასაწყობებთ. არა აქვთ მათ ეს ინფრასტრუქტურა. თან ამის გარდა IPM-ის სწორად უნდა გამიგოთ, ეს არის მხოლოდ სუფთა პორტის ოპერატორი. პორტის ოპერატორი ემსახურება ლოჯისტიკურ სერვისს. ჩვენ PS ჯგუფი თლიანად ეს გარდა იმისა რომ ფოთის სპორტში ეს ძალიან მნიშვნელოვანი PS ტერმინალი გვაქვს, ჩვენ გვაქვს ლოჯისტიკური სამსახური 92 წლიდან ამას ვაკეთებთ. გვაქვს საზღვაო სააგენტო. თქვენ ფიქრობთ რომ გარანტირებულად გაქვთ ტვირთების არა, გარანტირებული არაფერი არ არსებობს, მაგრამ ჩვენ წინა ვართ ყველაზე. ჩვენ ეს ტვირთები დღეს მოგვაქვს. სხვები თუ ლაპარაკობენ რომ მოიტანენ, ჩვენთან დადეს ეს ტვირთები დღეს. ახლა არის ყველაზე კარგი დრო, თქვათ, მწვანე პორტის შესაქმნელად, მაგათ 2 წლის წინ რაც ახსენა ანამ APM ტერმინალის დირექტორის განცხადება, რომ მაშინ არ იყო თქვათ საჭიროებას ვერ ხედავდა საერთოდ. ანუ მაშინ არ იყო საჭიროება და ახლა დადგა თქვენ მაშინაც ხედავთ საჭიროებას. ჩვენთვის ახლა იყო, ჩვენ სანამ არ დავარწმუნეთ ეს ხალხი, თუნდაც აი ნახშირის მფლობელები, ვის რეზიდება დიდი რაოდენობით, ხორბლის, კარბამიდის, ეს მფლობელები შახდენი სანამ BIP-იმ არ დაარჭო, ესე ვთქვა, თავის რუკაზე ეს დროშა, რომ ფოთის სპორტი არის ის PS ტერმინალი, არის ის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა, სადაც შეიძლება თანამედროვე სტანდარტები ენდო და გადაზიდო. ჩვენ ამისთვის მოვიმზადეთ, თავიდან რომ გვექნა, იცით, ცოტა იჭვის თვალით გიყოლება ღირს თუ არა. ჩვენ ეს ხალხი წამოვიყოლიეთ, თანამშრომლობ და ეხლა უძლიერებ ახვედრებ. ბოლო კითხვის დაგესვენთ. ეს 120 მილიონი არის ის თანხა, რომელიც 2020 წლისათვის შედეგს მოგცემთ. 93 არის პირველი ფაზა. 120 მილიონი თლიანად განიხილავს თელის 650 მეტრა ნავმისადგომის რეკონსტრუქციას. ანუ 300 მეტრი, რომელიც თქვენ ახსენეთ პირველი ფაზა, 300 მეტრი დარღვევა. რაც საშუალებას მოგცემს 50000 ტონა წყალსაცმლის გემების მიღებას პირდაპირ ნავსადგურთან. გაწევთ რომ ბევრი სიახლე გექნებათ მუდმივად და მით უმეტეს არც ჩვენ მოგაკლებთ ყურადღებას ამასთან დაკავშირებით, რომ ყოველთვის სასიამოვნოა, როდესაც სიახლეების გაზიარების შეძლება გვაქვს. მადლობა სამწუხაროდ დროის სიმცირიდან გამომდინარე კიდევ ბევრ კითხვაზე პასუხს ბატონი ირაკლისაგან მომავლისთვის გადავდებთ, ან ჩვენი ვებგვერდის მკითხველები წაიკითხავთ. ირაკლი კერვალიშვილი PS ჯორჯიას დაფუძნებელი იყო, საქმიანი დილის სტუმარი. კიდევ ერთხელ მადლობა მას სტუმრობისათვის. ამით კი საქმიანი დილა უნდა დავასრულოთ. წარმატებული ბედნიერ დღეს გისურვებთ, რა თქმა უნდა, უნდა დაელოდოთ საქმის კურსზე. 13:45 ბექა ბაციკაძესთან ერთად.